დილანში დავისა დღეს 17 აპრილია შაბათი ზუსტად 10 საათი და დილის თარიღი შემოქმედებით ჯგუფი თქვენთვის იწყებს მუშაობას დღეს SMS გაუძღვებით ჩვენ პატა დიძიგური და მე იგე ჯიჯავაძე იგე ჯიჯი ძალიან საინტერესოა თუ რა გულოდება ამ 2 საათის განმავლობაში მოგესალმებით ჩვენს ბიჯიშენს მოგესალმებით საათ ნახევარი გვაქვს თითო დღეს ანუ შაბათს 3 საათი უნდა მივკრო თქვენი ყურადღება და გაგაცნოთ საინტერესო ამბები ის ამბები რაც მოვიძიეთ ერთი კვირის განმავლობაში კი ბატონო მაშინ მაყურებელს ვეთყვი დღეს ასნახოთ რა თემაში პირველი სტუმარი იქნება შავა თურმანიძე რომელიც ძალიან საინტერესო რაღაცით შემოგვეთება. მოდი არ თქვა დავტოვოთ. რა თქმა უნდა. სიურპრიზად მოკლედ 72 წლის შავა თურმანიძე ნახავთ ბევრ ახალგაზრდაზე უფრო კარგად გამოიყურება და იგი რა უმეთესო ჯანზეა და მოკლედ დაანჩენს მისი სტუმრობის. შემდეგ ნახავთ მეორე სტუმრები იქნება სანდრო კვაჭაძე და მისი პედაგოგი მაია ჟღენტი და ვისაუბრებთ კონკურსის შესახებ და შემდეგი სტუმრები იქნებიან გოგონები სანდ ესე ქვია ჯგუფს და მოკლედ იტალიაში გამოიყურეს სიმღერის კონკურსში როგორც ხდება ვირტუალურად და როგორც ხოლმე ჩვენთან ძალიან კრიტიკული ხალხი ვარ და სანამ იტალიაში არ გამოიმარჯვებს არ ვაჩნებთ ხოლმე ხა პატარების შანსი პატარები არიან პატარები უყურს კიდე პატარები ჯერ ეხა ის გამოიმარჯვე ფერს სცენაზე და მოკლედ ძალიან გაგვიხარდება თუ მათი რაღაცა წარმატების მიღწევაში ჩვენს პატარა წვლილს იქნება და ბოლოს პატარა პიანისტი ნიჭიერი პიანისტი ელენე დარჩია იქნება ჩვენი სტუმარი პედაგოგი ნატალია რაგველოდება წინ მოკლედ რაღაცა მუსიკალური გადაცემა გვაქვს დღეს პატა და ხო არ ვიმღეროთ შეიძლება აუგოს დინეს თუ მანდომაინც არ გიწეს მუსიკა ჩემი და მას მღერი არ ვიფანი. სავარაუდოდ ბარიტონი. ბარიტონი? მაშინ ბანი ვიქნები. კაი ბატონო, ესე იგი შეგვიძლია მესამე ხმაც მოვიდაო და მოდი ახლა სალომეს გითხოთ თუა ჩვენი მესამე ხმა. სალო დილამშვიდობისა, ყავს სალომე, ამინდის პროგნოზი გვაინტერესებს, იმიტომ რომ დილით რა გამოვიდი სახლიდან პატა მოღრუბლული კი იყო, მაგრამ შენ ალბათ დააკვირდი, სითბო არ ცივა გარეთ, შესაბამისად რაღაცა ალბათ მოცრის ხო? მოცრის. სავარაუდოდ თან არ დაგვიწეს ის რომ გეშტალტ თეორიის თანახმად ილაში როდესაც დამკვირვებელი მოქმედებს ასე თქვა სუბიექტი ობიექტზე, ამიტომაც შეიძლება სალომეს ამინდზე დაკვირვებით, ამინდი შეიცვალოს უკეთესობისკენ და ნახოთ რა იქნება. ნახოთ, ენერგია გაუშვათ დადებითი და მზე გამოანათებს. დილამშვიდობისა, დილამშვიდობისა ბიჭებო, სასიამოვნო დღეს გისურვებ, მშვიდობიან სახალისო მზიან კარგ დღეს გისურვებ. მე დილიდან რა თქმა უნდა ბათუმის ბულვარს მივაშორე, ბათუმის ბულვარში ვარ, სადაც შესანიშნავი ამინდია დილიდან. მიუხედავად იმისა, რომ სინოპტიკოსები ვარაუდობენ მცირე ხანმოკლე წვიმას, დილიდან სასიამოვნო ამინდია, მინდა გითხრა, 17 აპრილს ქვეყნის ტერიტორიის უმეტეს ნაწილზე მაინც შესაძლებელია ხანმოკლე წვიმა ელჭექით და ღრუბლიანობა მოიმატებს. თუ როგორი იქნება ტემპერატურა ქალაქებში ახლავე გადავხედავთ. დღეს დედაქალაქში მცირე წვიმასთან ერთად ჰაერის ტემპერატურა ღამით 7 დღისით კი 21 გრადუსი იქნება და იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის კარი 15 მეტრი წამში. გორში ასევე ნალექიანი ამინდი აღმოსავლეთის კარი და ტემპერატურა ღამით 8 დღისით კი 18 გრადუსია მოსალოდნელი. თელავშიც იწვიმებს დასავლეთის კარი იქროლებს 15 მეტრი წამში, ტემპერატურა ღამით 9 დღისით კი 21 გრადუსია ნავარაუდევი, ასე რომ კახეთში საკმაოდ ცხელი დღე გველოდება. ამასუმაში ხანმოკლე წვიმასთან ერთად ტემპერატურა ღამით 3 დღისით კი 15 გრადუსი სიტყვა მოსალოდნელი. ბაკურიანში იწვიმებს დასავლეთის ქარი იქროლებს და ტემპერატურა ღამით -2 დღისით კი 12 გრადუსი სიტყვა დაფიქსირდება. ბორჯომში ხანმოკლე წვიმა დასავლეთის ქარი ტემპერატურა ღამით 6 დღისით კი 18 გრადუსი სიტყვა დაფიქსირდება. გადავინაცვლოთ ქუთაისში, გეტყვით რომ დღეს დასავლეთის ქარი იქროლებს და მცირე ხანმოკლე წვიმა ნავარაუდევი. ღამით ტემპერატურა 10 დღისით კი 20 გრადუსი სიტყვა დაფიქსირდება. ზუგდიდსა და ოზურგეთში ასევე ღრუბლიანი ამინდია, შესაძლებელია დღის განმავლობაში ხანმოკლე წვიმა, ტემპერატურა კი ღამით 9 დღისით 18 გრადუსი სიტყვა დაფიქსირდება. ფოთში ასევე სოხუმში მცირე ხანმოკლე წვიმა, აღმოსავლეთის ქარი და ტემპერატურა ღამით 11 დღისით კი 17 გრადუსი სიტყვა იქნება. ოზურგეთში ვთქვით, გოდერძის უღელტეხილზე გადავინაცვლებ, უნალექო ამინდია დღეს გოდერძიზე, აღმოსავლეთის ქარი
იკრულებს და ტემპერატურა ღამით 3 დღისით კი 14 გრადუსი სითბო დაფიქსირდება. ხულო უნალექოდ აღმოსავლეთის ქარი ტემპერატურა ღამით 7 დღისით კი 18 გრადუსი. ქედასა და შუახევში ასევე ღრუბლიანობის მომატება შესაძლებელია დღისით. ხანმოკლე წვიმა აღმოსავლეთის ქარი და ტემპერატურა ღამით 8 დღისით კი 20-22 გრადუსი სითბო დაფიქსირდება. ქობულეთსა და ბათუმში დილიდან აი ამგვარი ამინდია. შესანიშნავი დრო გამოშვებით ღრუბლიანობაც არის შესაძლებელი და მცირე ხანმოკლე წვიმა შესაძლებელი. მაინც რომ დავისხიოთ თავი უნალექო ამინდი რომ არ თქვა. დღისით 17, ღამით კი 10 გრადუსი სითბო დაფიქსირდება. ეს რაც შეეხებოდა დღევანდელ დღეს, გეტყვით რომ ხვალ გამოიდარებს თითქმის მთელ საქართველოში უმეტესად უნალექო ამინდიან ავარაუდები და ტემპერატურაც მოიმატებს. ეს რაც შეეხებოდა დღევანდელი ამინდის პროგნოზს და ასევე გრძელვადიანს, ახლა კი ძალიან საინტერესოდ მოკლედ უნდა გითხრათ თუ რა ხდება ბათუმის ბულვარში. აქ თუ ერთხელ მაინც ჩაგივლიათ თუ ბათუმის სტუმარი ხართ და არა ბათუმელი, ვეტერანთა კლუბში სულ ფუსფუსია და დღევანდელი დღეც არ არის გამორჩეული, იმიტომ რომ ვეტერანთა კლუბში დღეს ზეიმია. ბატონი გურამ ხიმშიაშვილი 70 წლის იუბილის აღსანიშნავად ბევრი ადამიანი იკრიბება დილიდან, 10 საათიდან უკვე იწყება მოსამზადებელი პერიოდი პროცესი იმისათვის, რომ ჩატარდეს ნარდის ტურნირი. ბატონი გურამის შესახებ მინდა ორიოდე სიტყვით გითხრათ. ღვაწლმოსილი ადამიანია, რომელიც არაერთ ფაბრიკასა თუ ქარხანაში მუშაობდა, ეს იყო გემთმშენებელი, სხვადასხვა ფაბრიკები და ასე შემდეგ. მოკლედ დიდი საკმაოდ საინტერესო ცხოვრება. განმლო ბატონო გურამ, დილა მშვიდობისა, უპირველეს ყოვლისა, გილოცავთ ამ იუბილეს და მე ვიცი რომ ძალიან ბევრი თქვენი მეგობარი დღეს ემზადება ამ იუბილის აღნიშვნას, ხო? ნარდის ტურნირით თან აღნიშნავთ თქვენს იუბილეს. აკაკი ზოიძემ თქვენზე წიგნი დაწერა, მე როგორც ვიცი, სიკეთით გალამაზებული სიცოცხლე. გილოცავთ. ძალიან დიდი მადლობა. ეს წიგნი ემსახურება უპირველეს ყოვლისა ჩვენს გვარს, ისტორიას, წარსულს, აჭარის ისტორიას, წარსულს, აწყოს მომავალს. არის ზოგადად ცოტა სტალინის შესახებ, არის აფხაზეთის სამაშაბლოს ომებზე, რუსეთთან ომის ინსირირებაზე. ისტორიულია და ამავე დროს თქვენზეც, ხო? ამავე დროს ისტორიულობაზე ალბათ ამ ისტორიაში. ისტორიულიც არის და ამავე დროს ჩემი ქართულობაცა, ჩემი ბავშვობიდან დაწყებული დღემდე მიღწეული ყველა ჩემი წარსული აწყო და მომავალის არის ჩახსოვილი ამ ისტორიაში. ეს აკაკიც მოვიდა, ახლა შემოგვიერთა აკაკი ზოიძე, წიგნის ავტორი. მოგძანდი თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? დიახ. არის ჩემი სურათი სხვაზე რომ ვიანა. სხვაზე. მოკლედ, მინდა ორიოდე სიტყვით გითხრათ ბატონი გურამის შესახებ. ზამთარ ზაფხულ ბანაობ ზღვაში, მე როგორც ვიცი, სანამ რედაქტორთან გადავა და საკმაოდ ისე აქტიურად ეწევით ჯანსაღი ცხოვრების წესს, ხო? როგორია ყოველდღიურად ბათუმის ბულვარში სირბილი, ვარჯიში, ბანაობა? ყველაზე დიდი, აი ყველაზე დიდი სიმდიდრე რაც მე გამაჩნია, რომ მინდა ყოველთვის ვიარო ბათუმის ბულვარში, შევხვდე ყველა ძველ თუ ახალ ნაცნობებს და ყველას მოუწოდო რომ იცხოვრონ ჯანსაღი ცხოვრებით. ბატონო აკაკი, ორიოდე სიტყვით გითხარით ბატონი გურამის შესახებ, თქვენ წიგნი დაწერეთ? კი ბატონო, სიამოვნები. სიამოვნებით. ლამაზი ცხოვრების ფურცლები ამშვენებს ბატონ გურამის ბიოგრაფიას. ის დიდებული გვარის ხიმშიაშვილების ღირსეული შთამომავალია. აქტიური საზოგადოებრივი ცხოვრებით ცხოვრობს. ის ღმერთმა ამქვეყნა სიკეთის ქმედებისთვის, სიყვარულისთვის, მოფერებისთვის, თანადგომისთვის, სტუმარმა სპიძლობისთვის მოავლინა. დღედაღამ შეიძლება ითქვას სიკეთეს თესავს და სიყვარულს იმკის. აქტიური სპორტსმენია, ფორმაში არ. ისაბაძი ადამიანი, ხო? ისაბაძი ადამიანი ნამდვილად და ახალგაზრდებმა შეიძლება მისგან აიღონ მაგალითი და დღევანდელი ღონისძიებაც სასიამოვნოა რომ მას რომ ეცხდება. მოკლედ მე მაყურებელს მინდა უთხრა რომ 17, 18, 19 აპრილი აქ ტურნირის დღეებია, ასე რომ შეგიძლიათ შეუერთდეთ დღეს მამაკაცების დღეა როგორც ვიცი და ხვალ ქალბატონები შეუერთებიან მას. კი ბატონო, ბატონო შალვა, გითხარით რომელ საათზე იწყება ეს ყველაფერი? შალვა ტაბაღუა ვეტერანსაჯი. დიახ, დიახ. მა არის ჩვენი აჭარის ვეტერანსპორტ ფედერაციის აქტიური სპორტსმენია. ჩვენ უზნით მისი დაბადების 50 წლისაზე ასეთ ღონისძიებას და უსურეთ წარმატებები. ჩანს აქ ცხოვრების ეწევა კაცი. ჩანს აქ ცხოვრების წესის პროპაგანდა.
ხვალისი თაქალბატონებს მიიღეთ მონაწილეობა. ნარდის ტურნირი 17-18 და 19 აპრილს შეგიძლიათ მოხვიდეთ დაწყებით, შეუერთდეთ კიდევაც ალბათ, იმიტომ რომ აქ მთელი ბათუმია, აქ არის ბათუმი, შეიძლება თქვათ და გარდა იმისა, რომ აქ ნარც თამაშობენ, ჯანსაღი ცხოვრების წესით არიან, ძალიან უყვართ აქაური ყავა. ვინ ამზადებს ყველაზე გემრიელ ყავას ბათუმში? ბათუმელები. ბათუმელები, ჩვენ და ბელას ყავა, ყველაზე ცნობილი, ვინ ძალიან რომ უყვართ ქალბატონი ბელა ფუსფუსებს ვეტერანთა კლუბის შენობაში, მე კი დაგემშვიდობები დროებით, გადავინაცვლებ სხვა ლოკაციაზე, რათა სხვა ჩართვები შემოგთავაზოთ. მადლობა, სანდო, ჩვენგანაც გადაეცი, ჯართობას უსურვებთ და სულ ასე მხნედ ყოფნას. მოკლედ, სალომე მახსენა, პატარა. ბელას ყავის შესახებს ხსმენია? დამილევია კიდევაც, სვენია კი არა და გამისინჯავს კიდევ. თუ გვეცდება დღესაც გავივი. ბელას ყავა, კლარა სოდოგი და ასე შემდეგ. მადლობა, სალო. დიდი მადლობა. დილიდან მოკლედ, საინცეცი მუხტი შემოიტანა. ადამიანები, რომელიც ახლა ეგ ჭადრაკის სახლ-ნონაში იკრიბებიან და ნარდის ტურნირია, იქ ყოფი ადამიანების ნახევარ და დარწმუნებული ვარ, ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრობს, იმიტომ რომ რაღაცა მაგალითი ახალგაზრდებისთვის დიდი მაგალითია. წესრიგებული და პლუს ამას რაღაცნაირი ჯამთელი ადამიანები არიან. მე ნუ ხშირად გამივლინე. და არა მარტო ფიზიკური სპორტი და არამედ ბუნებრივი რახან საჭადრაკო სახლი ნონაა, იქ ვინც დადიხართ ხშირად და ვინც არ დადიხართ გეტყვით რომ ხშირად თამაშობენ ინტელექტუალურ თამაშებს. კი ბატონო. ჭადრაკს. ჯანსაღი ცხოვრების წესი ვახსენე და არ შეიძლება სტუმრად არ მოგვეწვია ჩვენი თანაქალაქელი 72 წლის შაუა თურმანიძე, რომელიც დარწმუნებული ვარ კერა და ზუსტად ვიცი ძალიან ბევრ ახალგაზრდაზე, 18-20 წლის ბიჭზე უფრო ჯამთელია ეხა და ძალიან საინტერესო ვარჯიშებსაც ატარებს. დაგიგმილია ალბათ რეკორდების დამყარებას, ამაზე მიდის მუშაობა, ვარჯიში და მოკლედ ბატონი შალვა თავად უფრო ცლათი თქვის და ასევე ჩვენთან ერთად არის ჩოხოსანთა საზოგადოების წევრი თენგის დაუდგირიძე, რომელმაც აღმოაჩინა ბატონი შალვა და მისი ნიჭი. დილამშვიდობისა, დილამშვიდობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჯანსაღი ცხოვრების წესი ვახსენეთ და არ შეიძლება არ ვთქვათ იმ შესახებ, რასაც თქვენ აკეთებთ, თურმე რამდენი წელია ცხოვრობთ ჯანსაღად. როგორია თქვენი ცხოვრების წესი, როგ გითხრათ? გილამშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. არ ვიცი, მე ეს დავიწყე 1984 წელს. მე დაბადებული არ ვიყავ კაც. მე კი 3 წელს ვიყავ. რაღაცნაირად ვინევრიული სამსახურში მაშინ ვიყავ დაქსომატორების საწარმოში ფალბიროს დივანი და რაღაცაზე ვინევრიული ნაკერები ბინაში ვიყავ, იქით აგი მიჭირდა ძალიან სხვადასხვა და მოდა ვკითხულობ ლელო გაზეთში, გაზეთები მქონდა ყველანაირი გამოწერილი რაღაცა. სპორტული გაზეთი ლელო. სპორტული გაზეთი ლელო. ნუ ვკითხულობ სათავრად იყო ასე. იოგა ჯამთელობის სამსახურში. მერე განმარტება დადებითად მოქმედებს ყურთას მერაზე, მხედველობაზე, სასქესო ორგანოებზე, წნევაზე და რაღაცა და ვიფიქრე რაც არის ეს არის და დანარჩენი მერე ეწერა ეგ განმარტებით ნახევარი გვერდი იყო თითქმის და რომ წავიკითხე როგორ უნდა დამეწყო ეს თავზე დგომა ჯერ კედელთან ერთი წუთი მერე ორი წუთი და ასე შემდეგ დავიწყე იმდიდან ეს თავის კიბილები მქონდა, წამლები მქონდა ნაყიდი, მაგრამ ი არ მიმიღია ჯერ. აქ აგრეს მეორე დღე იყო ეს წავიკითხე და ну давде кехле ერთი წუთით ვიგზენი რაღაც შვება თითქოს სადმე ვიყავი დასასვენებლად გასული. მე მეორე დღეს იქით-აქ მე მეორე შემოვიდა დამინახავ თავში სისხლსა ეკცევა იქით-აქ დაიწყო კივილი ამბავი. აყურებს ავს ვაჩვენებთ უფასად ხო გაცემის ჩვენი სტუმრობის მიწურს რაზე საუბრობთ, ანუ იდაყვევზე დგებით და თავდაყირა შეგიძლიათ 1 საათის ხო 55 წუთი გაჩედი. თქვენ აღმოაჩინეთ მე როგორც ვიცი ხო ანუ ბატონი შავას მოხდა ეგ ამბავი. აღმოაჩინა საინტერესო. სრულიად შემთხვევით მოგესალმებით თქვენს მენელს, ჩვენს მენელებს. სრულიად შემთხვევით აღმოაჩინე ბატონი შალვა, მე აი მანქანის ეგრეთ წოდებული რაზვალის გასასწორებლად მივედი, დამხდა ასე დარბაისელი ჭაღარა ადამიანი და სანამ ჩავაყენე მანქანა, იქ ვისაუბრეთ მოკლედ და ჩანსახი ცხოვრების წესით ცხოვრობო მეუბნება. სად მუშაობ, გავიცანით ერთმანეთი. და ესე იგი მითხრა რომ თავდაყირა ვდგები 35-40 წუთის მანძილზეო. თავდაყირა როგორ თქვა? აი თავზე და იდაყვებზეო. სამი წერტილი აქვს. არანაირი კედელზე. არანაირი კედელზე მე უჩვენებს ბატონი შალვა მაგას. ხოდ
მე უთხარი იქნებ მეთქი რეკორდებზეც ვიფიქრო თქვა ეხლა საქართველოს რეკორდების საქართველოს წარმომადგენლობასთან მე მაქვს კავშირი იმიტომ რომ რამდენიმე რეკორდის უშუალო კომისიის წევრი ყოფილვარ მე ჩვენს რეგიონში ჩვენ ბათუმში ხო ეს გადაცურვა იყო ხელფეხ შეკრული გენდი კუპრაშვილი ხო თორცდები არა გენდი კუპრაშვილმა ეს ფოსფორის სუნთა გადაცურა ხო შემდგომ მახარაძის ბიჭი ბურთს თავით რო კენწლავს ამ კოდერძი ხო არაჩვეულებრივი ადამიანებია ზოგადად სპორტსმენები ხო და ნუ დაუკავშირდი მე თბილისში რა პერიოდის ამბავს ყავით მე ვამბობ ახლა დაახლოებით 1-4-5 თვის ამბავს ხო ბატონო ახალი დაწყებული ახალი დაწყებულია ახალი გაცნობილიც ყავს ხო ყველაფერი წინ არის კი ჯერ რა თქმა უნდა წინ არის ახლა მე სანამ გინეს დაუკავშირდებოდი მანამდე ვიფიქრე ერთ რაღაცას ჩემი საკუთარი თვალით უნდა დაინახო მითხრა რომ ყველაფერი ჩემს Facebook გვერდზე დევსო აი საინტერესოა თუ არის გინესის რეკორდებში მსგავსი ტიპის რეკორდი დამყარებული თუ გინახავთ რამდენი წუთია როგორ აკეთებენ რა ტექნიკა აქვთ და თქვენ თუ აი ამის როდესაც ბატონი თენგო ნახეთ ალბათ თქვით რომ რეკორდებზე ვიწყებთ ფიქს თქვენ თუ ნახეთ თუ ადევნებთ რეკორდებს თქვენ თუ ფიქრობდით თვითონ რეკორდზე თუ არის მაგრამ როგორც ასეთი ასაკი არა გათვალისწინებთ ანუ ასაკი ხო ახალ ახალ ბიჭები რაღაცა 20-22 წუთები შეიძლება უფრო მეტიც გაჩერდეს მე 35-ის ვარ მაგრამ ერთ წუთას ვერ გაჩერდა ასაკზე არა არა რომ ვინ არ გვინახავს ასაკზე ახლა მე აჭარა ამას ვაკეთებ დიდი ხანია საქორწილო დარბაზებში მიცეკვია ისე რესტორნებში აი თავადურში ვიესი შოუს აკეთებ ხო სტუმრები ყვენ თავადურში ყვენ სტუმრები თვით თავადურია სახეკლებს სტუმრები ყვენ ჩამოსეთ ტარიელას ხონებული შევარდნაზე ისა შევრაშზე იყო მაგრამ და 40 იყო ახალგაზრდა გოგო ბიჭები კიდე და მოგვიმღერენ ქუჩაში ტროტუარზე მოგვიმღერენ ახლა სამი კაცი მე ტარიელა შევარდნაზე და კიდე ერთ მეზობელიო ну сегодня гвитас да мере тарела манешна ходит а вот это шени ჩვენ айყვანა ეს 40 კაც მეორე საათზე ჩართო მუსიკა და აუ აგერმა გადაერიან ბიჭო ეს და ამიწყენ ყო ყოცნა გალო ხო და ჩაჭვენი მასაკოვანი ადამიანი ისო და რუსული და იატაკოვა ჟივზი ნივიდელ და ნივიჟო ბატონ თენგო რეკორდი ახსენეთ და თქვით რომ არიან ადამიანები ვისაც აქვს დამყარებული რა ჭირდება იმისთვის რომ მაგალითად გინესის რეკორდებს შევატყობინოთ როდის როგორ ტარდება თუ როგორ გითხარით გაქვთ შეხება ჩვენ საერთოდ მე მქონდა საუბარი იმასთან გვანჯი მანიასთან აი თუმცა პარადესის და თქვენ რეკორდს ვხსნით აუცილებლად რაღაცნაირად იგი და აქეთ არ ამგონია ვინმე შენიხსისა მე გოდერძი მახარაძემას ასე არ ამგონია შენიხსისა ვინმე მოდენი გაჩერდეს და რაღაცა ვანჯიმანიამ რა ვიცი ცადოთო და რა ვიცი ეხა პატა გადავიდა თავის კომპიუტერთან და ბატონის შავას Facebook-ი გახსნას და ვაჩვენოთ ადამიანებს მისი ვიდეოები ხო და თქვენ კითხეთ რა თქო რა არის საჭირო იმისთვის რომ აი ეს რეკორდის ან დამყარების პერიოდზე შეთანხმდეთ როდის და როგორ ხდება ეს პროცედურები თუ უკვე 5 თვეა მე როგორც ვიცი ამ მიმართულებით ხართ კი რა თქმა უნდა ჩვენ ბათუმში სხვათაშორის რეკორდსმენი ყავს ბათუმელი კაცი ეს არის დიმა ქინკლაძე მოჭიდავე რომელმაც ყურებით დაახლოებით 80 კილოგრამი სიმძიმე გადაიტანა შემდგომ ჩვენ ეს პარცხანაში გავამეორებიეთ მას ერთ-ერთ ტურნირს ვატარებდით ყურებით 80 კილოგრამი ტვირთი და გინესის რეკორდების წიგში ეს დაფიქსირებული არის დიმა დაახლოებით 85 წლისაა ახლა სხვათაშორის ბევრი რეკორდსმენი ყავს ისე რეგიონში ბევრი არ ყავს აი მომდევნო რეკორდსმენი ბატონი შალვა იქნება ზუსტად ეგ მინდა მეკითხა ანუ აი ის რასაც ბატონი შალვა აკეთებს თუ არის თუ გინახავ რეკორდებში და რამდენი წუთია მაქსიმუმი როგორ აკეთებენ თუ გაქვთ აქ არის ერთი რაღაცა ნახეთ ჩვენ ამ საოცრებებიდან ტელევიზიით იქნა გაშუქებული რო ერთი ადამიანი თავით დაადგა მეორე ადამიანს ხელები ფეხები ზემოთ გაშლილი ამის ხელები გაშლილი და საფეხურებზე ავიდა დაახლოებით 40 თუ 50 საფეხური ავიდა ზემოთ თავით ადამიანი გავხვდა თავზე და აკრობატული ნომერია ფაქტიურად აკრობატული ვიდეოს უყურო კი შეგვიძლია თქვა რომ ეს გამოგვიტანოს ეკრანზე ბატონ შავას აკრობატული ნომერია ჩვენ სხვათაშორის გინესებში პატარა ინფორმაცია ბატონ შალვას შესახებ ჩვენ აი ეს ხედავს ახლა მაყურებელი საირმეში ვარჯიშის პროცესია საირმეში როგორც ხატო არის ხატო
ჰყავს და რამდენი ხანში დამხატავ მეთქი და რამდენი ხანი იყავით ეს თავდაპირველად 16 წუთი მხატა 15 წუთში დაგხატავდა 16 წუთი მხატავდა კი ბატონო საინტერესოა რამდენი ხანი მიდიოდით აი ამ ეტაპობრივად ემატებოდა დრო თუ არა მე ყოველ დღე ვაკეთებ ამას მე დაწყებული 84 წელი და ყოველ დღე აი რასული წის მარტის თვეში პანდემია რო იყო და სახში ვიჯექი მას შემდეგ დავიწყე 30 წუთი 95 წუთი 40 ყოველ დილზე დღესაც ჯამსაღი ცხოვრების წესი სიგარეტს ეწევით დალევით ან ადრევე წევოდი არ ვეწევი ახლა არა ეხა სული ჯანსაღი ცხოვრების მე ჯანსაღი ცხოვრებას ვეწევი ვარჯიშები დილის შხაპი ცივი თბილი წყალი ორჯერ შევდივარ და ახლა თქვენი მაგალითი როგორ მოქმედებს გარშემო ყოფებზე ახალგაზრდა მოტივაციას თუ აზრებთ როგორო? მოტივაციას თუ აზრებს ახალგაზრდებს თუ რატომ არა, რატომ არა, კაცო, ჯანსაღი ცხოვრება, ესე პირველი არის ჯანსაღი კვება და მე სპორტი. არა თქვენ ტაბლეტები. აი თქვენ ოჯახში თუ გყავთ მიმდევრები? ნუ შვილიშვილი ცოტა მაღალია ცებზე 14 წელსა ფეხბურთს ამაშებს და იმან დადგა პირდაპირ და ჟი კედელზეს არ იქნა. არა მე დრო პატა აქვე ცოცხლაც ნახოთ ბატონი. მე დრო ჩვენს დავიწყოთ ამაზე შავას. აი ბატონ შავა, რაღაც პატარა პერფორმანსი რომ მოგვიწყოთ აი ჩვენს მიდი შემოვლენ. მოედანზე შეგვიძლია ასე თქვათ. კი დახტა. მე მომიცეთ მოგაძროთ აი მიკროფონს. ფათაშორის ჩემი შვილიშვილები რო ვაჩვენ Facebook-ზე შალვა ბაბუას ეს ტრიუკები, ხო? აი სადმე არის. ბავშვებმა დაიწყენ. შავას რბილად. ანუ ბავშვებზე მინიმუმ რამდენიმე ბავშვი უკვე მოქმედა. მოქმედებს და ეს არის ძალიან კარგი სისხლის მიმოქცევისათვის, წნევებისათვის. ეს არის არაჩვეულებრივი. ზახშირად ვსვენია მსგავსი შეფასება, რომ თავდა ბავშვობაში, როდესაც თავდა პირამბილოდი, სისხლი ჩაგექცევა, ანუ არანაირი საფრთხე არ არსებობს. მოგეთ 72 წისა ბატონი შავა კიდე ერთხელ შევახსნათ მაყურებელს და ძალიან ბევრი ახალგაზრდა ალბათ ეხა ალბათ თუ გაეჯიბრებს მისა ვინ იქნება შემდეგი გავაკეთებთ ესეთი ჩელენჯი გამოიწვევებს მოკლედ ეხა ცოტა მუსიკას რო აუწიოთ გავგიხარდება აჰა და ესე დღეხართ 45 წუთის განმავლობაში არა ისკარა დიზაპატ ა თქონო ვერა ცდილობისას დავზიანდება 45 წუთს ეხუმრები ეს 45 წუთი ეს ცალკე ფენომენია ო რა თქმა უნდა ესა რეკორდი ზუსტად კი პლიუს ამას 45 წუთი და არა ვერ ვიცი სანდ გამორის ხოლია იო არა ვერ ვიჟავ თორი კი მაგალითმა ედენი რო იყოს კედელზე მიცდია მაგრამ ეს შენამდვილად ვერ გავაკეთებ გამორის ხოლი ბატონ შავა ხო არ დავამყაროთ რეკორდი და გარაცემის ბოლომდე ხო არ იქნებით ესე და ეგრე პარე მაკედან პირდაპირ ეთერში დაურეკოთ მე გინესის რეკორდების წარმომადგენლეს კი ბატონო შეიძლება ან რომელიმე გადაცემაში მოემზადეთ თქვენ და აქვე შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ბატონი შავას რეკორდი დავამყაროთ მე გეთანხმები ზუსტად აჭარის ტელევიზიის მხარდაჭერა დაგჭირდება ჩვენ 4 კამერა უნდა იღებდეს გინესში რომ დაგინო 4 კამერა 4 მიმართულებიდან უნდა იღებდეს ამას რომ ჩვენ გინესში წარვადგინოთ იქ ყველაფერი სუთობრივად სამებრივად დაგეგმეთ ბატონო თენგის ბატონ შავასთან ერთად ჩვენ უზრუნველ ხოცა მოვიდანს და კამერას და დავამყაროთ რეკორდი პირდაპირ. ახლა იქნება ალბათ სპეციალური კომისია შეიქმნება, კომისიის წევრები, მათ შორის ტელევიზიიდან და როგორც მხარდამჭერი და ეს ძალიან კარგია რომ ეს ინიციატივა თქვენგან მე გავიგონე ახლა და შემდგომ სპორტსმენების მხრიდან იქნება კომისია დაახლოებით ერთი 10-11 კაცი შევიკრიბებით, რომელიც ბატონი შალვას რეკორდის დამყარებას დავესწრებით და ხელს მოაწერთ იმ ოქმზე. ხოხარ, კარგად, ბატონო შალვა. ისე სასწრაფო უნდა იდგეს, ხო? ზოგიერთი იძახის რომ ამდენ ინესის რეკორდის დამყარების დროს ხო ძალიან მეორე კომპონენტია გასათვალისწინებელი ექიმი სასწრაფო და ასე შემდეგ. ისე ზუსტად ამ მის დაწყების წინ წნევაც უნდა გაისინჯოს ყველაფერი რომ ადამიანის ჯანმრთელობა ჩვენ ჩარჩოში მოაქციოთ რომ
ისე ბატონო შავა აჭარული ზოგადად ქართული ხანგები რო გესმით თუა თქვენის мотиваციის მომცემი რამდენად გვიმტო ყველა ვიდეო ზოგადად ქართული მუსიკის თანხლებით გავს გაკეთებული მაგრამ ისე მიკროფონს მოგიტან ახლოს რო დავიგოროთ რამდენად მნიშვნელოვანი არის ზოგადად მუსიკა მუსიკის თანხლებით მოძრაობას ვაკეთებ ახლა ცეკვის ილეთებს და ახლობით ახლა ახლა თავდაღირად გობი თუ აჭარული ცეკვა არ გაძლევთ ზედმეტ უფრო ენერგიას არ გიმატებთ თუ როგორ არის თქმა უნდა რაც ვიდეოები ნახე ყველა თითქმის ქართულ საცეკვაო მუსიკაზე თქმა უნდა შეიძლება ახლა სხვა მუსიკებზე შევიქნა ჩავატარეს ილეთები და რაღაცა გარაკი შეიძლება მაგრამ აჭარული მაინც ქართულიო და რაღაცა კაი გადმოხდით ახლა უკან დაბლუდით ჩვენ პოზიციაში ბატონო შავა და მადლობა მოკლედ ბატონ თენგის მიღებული გვაქვს ყინობა ოჩა 72-ის ასაკში მსგავსი ტიპის ვარჯიშით დაკავებული ადამიანი აი ვიცი ალბათ ძალიან ბევრ ახალგაზრდას შეშურდება მისი ჯანი ენერგია და კიდევ ერთხელ რაც თქვით ჩვენ შეგვიძლია მაგის ორგანიზება გავაკეთოთ გადაცემის გადაცემაში შეგვიძლია დავავალოთ რეკორდი და ოღონდ ამას სჭირდება ორგანიზება რომელიც თქვენ უნდა დაგევალოთ და ანჩეს რაღაცას მოвахერხებთ გეთანხმებით შესაბამისი პირობების შექმნა ჭირდება რეკორდ საერთოდ ეს ატმოსფერო უნდა შეიქმნას იქ ექიმიც აუცილებლად აუცილებელია რომ სანამ ამ ტრიუქს გეწოდებულ ამ იმას დაიწყებდეს ეწნევა უნდა გაისინჯოს ყველა პირობები უნდა შეუქმნათ ბატონიშალვას მადლობა თქვენ რომ იყავით ჩვენ ერთად კიდე ერთხელ მაყურებელს შევახსენოთ და ბევრჯერ უნდა გაუმეორებთ აი ამ ადამიანის სახელია გვარი შავა თურმაინძე ჩვენი თანაკალაკელი და მალე ალბათ რეკორდი გინესის რეკორდის მფლობელი და ბატონი თენგის თავგირიძე ჩოხოსანთა საზოგადოების წევრი ხო სწორად დიახ დიახ მადლობა დიდი და მოკლედ წარმატებას და ჯანმრთელობას გისურვებთ პირველ რიგში. დავამატებდი ყველას, ხო, ყველა ახალგაზრდას, აი კომპიუტერზე ყურებას და ფეისბუქზე ყურებას ჯობია. ეთანხმებით ამბობთ. კი ბატონო, მადლობა. ანა ნაგერვაძეს უნდა შევეხმიანოთ. ანა დილამშვიდობისა. თავდაყირა ხო არ დიახაც? დილამშვიდობისა, ჯიჯი. ხო შეხშულდა. დილამშვიდობისა, ბატონო, მოგესალმები, ჩვენ სალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. სპორტთან დაკავშირებული ამბები გაქვს და ნამდვილად სპორტი არის ყოველთვის კარგი იდეა და ერთი კითხვა მაქვს თქვენთან, რომ აი მუსიკალურ მიმდინარეობაში, აი რომელი მიმდინარეობა არის დღის ნებისმიერ მონაკვეთში კარგი იდეა თქვენთვის? ა დღის რომელმა მე მაგალითად ანა დღის მანძილზე სხვადასხვა მუსიკას უსმენ მაგრამ განსაკუთრებით ნებისმიერ მონაკვეთში ხაი რომ რომელი შეგიძლია რომ მოусმინო დღის ნებისმიერ მონაკვეთში ენერგიის ალბათ უთხასიაზე ვარ და ენერგიაზე მოსვლა მჭირდება ერთადერთი სიმღერა თუფაქის ჩეინჯი რომელსაც უსმენ და მოვდივარ ხასიაზე იმიტომ რომ რაღაცნაირად ეს სიმღერა მიყვარს ძალიან და თან მოყავა მე სუბიექტორი გასაგებია მე ისმის მე ახლა ვიქნები სუბიექტორი და ჩემი აზრით ვთვლი რომ ჯაზი არის ყოველთვის კარგი იდეა დღის ნებისმიერ მონაკვეთში ნებისმიერი განწყობის შესაფერისიც ასევე და ასევე ვთვლი რომ ყოველთვის როცა არ უნდა მოусმინა ჯაზის აუცილებლად გამოგიკეთებს ხასიათს და სწორედ ჯაზურ ამბავს გპირდებით ამ ჩარტვაში არაჩვეულებრივი ფანტასტიკური სტუმარი მყავს. მისი ცოტეხნის წინანდელი მიზანი უკვე შესრულებულია და წარმოიდგინეთ რომ ბევრი ვერ დაიკვეხნის იმით, რითაც საბა მიქელაძე დაიკვეხნის დილამშვიდობისა. საბა ის უკვე კარნეგი-ჰოლის სცენაზე არის გამოსული. ეს ამ მიზანს მან უკვე მიაღწია და მოდით გავიგოთ ახლა მომავალში რა მიზანები აქვს დილამშვიდობისა საბა. დილამშვიდობისა, პირველ რიგში მოგესალმებით და მივესალმები თქვენს მაყურებელს. აბა რა გვითხრა ახლა ის ყველა ის ეტაპები რაც გაიარეს ჩვენ მომაყურებელმაც უკვე იცის ჩვენ მაერთგულმა მომაყურებელმა ახლა რა ეტაპზე არის შენი კარიერა? ჩემი კარიერა ისე გზას გადის საკმაოდ რთულს რომელიც წარმოდგება შემდეგში რომ ემზადები თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში ჩაბარებისათვის ყველაზე მნიშვნელოვანია ეს წელს რა რთული წელი ქონია და ასევე იგეგმება სხვადასხვა უამრავი კონცერტი ის ეტაპი რაც გავიარო ფიქრობ რომ ჯერჯერობით მინიმალურია რა თქმა უნდა იმიტომ რომ უფრო მაღალი მწვერვალი არსებობს და უფრო მეტი მიზნის მისაღწევად ნამდვილად მინდა რომ მეც მივახცია ასე რომ ამისათვის შრომობ ძალიან ბევრს საინტერესო ამბავი გველოდებ
თან მე და ჩემს თანაკალათელებს შეიძლება ითქვას ემზადები სოლო კონცერტისთვის. აი, ამაზე რომ მოგვიყვე. დიახ, 22 აპრილს 5 საათზე გამართება ბათუმის ზაქარია ფალეშვილის სახელობის სამუსიკო სკოლაში, 11 წლეთში, დიდ დარბაზში გამართება კონცერტი, სადაც შესრულდება სხვადასხვა კომპოზიტორის ნაწარმოებები და დიდი მოლოდინი მაქვს ასევე მეც და იმედია რომ მაყურებელსაც და ბათუმის საზოგადოებასაც. კი, ნამდვილად დიდი მოლოდინი გვაქვს. ის რა მაინტერესებს, აი როგორ მიხვედი, როგორ განვითარდა ეს ეტაპები, რომ კლასიკიდან აღმოჩნდი ჯაზში? აი, როგორ მიხვედი კლასიკიდან ჯაზამდე? Ну, ზოგადად კლასიკური მუსიკა არის ყველაფრის საფუძველი და ამის შემდეგ, ну, გადაწყვიტე უბრალოდ რომ მეცა და საკუთარი თავი სხვადასხვა ჟანრში. Და აღმოჩნდა რომ ჯაზი საკმაოდ კომფორტული იყო ჩემთვის და ვფიქრობ რომ ნამდვილად ასე, იმიტომ რომ კლასიკის შემდეგ ნამდვილად ჯაზია ერთ-ერთი მოთხოვნადი ჟანრი, რომელსაც სხვადასხვა მომღერლები თუ პიანისტები ასრულებენ. გასაგებია, მაშინ გთხოვთ რომ თქვენს კონფორტულ გარემოში აღმოჩნდეთ, მე უფრო ახლოს გადმოვინაცვლებ თქვენკენ და გითხრათ რას შეგვისრულებთ და შემდეგ დაიწყოთ და შეგვისრულოთ. ეს არის საკუთარი კომპოზიცია, რომელსაც ჰქვია I'll think about you და არის ჯაზის ჟანრი. აბა დაიწყოთ. I'm not crazy. You are thinking I'm not mad. You are thinking I'm not lazy. But don't you know I'm really bad? So put your hands upon me, baby, and then take my hand. You can love me, baby, and then you will understand. I'll think about you no matter what you will do. You are hiding the truth, but you are thinking about me too. Oh please baby, can I feel this only one time? Don't worry, baby, I will not hurt you, please be mine. You are thinking I'm your baby, you are thinking I'm your man. You are thinking I'm an angel, no, if you know me, ring the bell. Put your hands up on me, baby, and please just give me your hand. Need me, love me, baby, and then you will understand. Oh, I'll think about you no matter what you will do. Ooh, you are hiding the truth, but you are thinking about me too. Oh, please, baby, can I feel this only one time? Don't worry, baby, I will not hurt you, please be mine. Oh, I will think about you, I will think about you, baby. Oh, I will think about you. Oh, ჩაღ. Wow! ხა თქვი რა ჯაზი ყოველთვის კარგი იდეაა თქო. დამეთანხმებით თუ არა? გეთანხმებით 4 ხელი გვაქვს ეს ატეული, პარკს ვაწევს გამიხარია. 4 ხელი ჩემ დერბი შენ არ დაგეთანხმება პრინციპში. ხო, ისე რომ აი მის ხელს ის არ დაგეთანხმება. ძალიან დიდი მადლობა, საბა, წარმატებებს გისურვებთ. აი ეს ერთი კარგი იდეა დღის ნებისმიერ მონაკვეთში უკვე შესრულებულია და სულ რამდენიმე წუთში გადავინაცვლებ სამზარეულოში. დიახ.
კითხო, საბასო კითხო, მისი საყვარელი ჯაზმენი ვინ არის, საინტერესოა რაღაცა, რაღაცები მიმიკებით და რაღაცები აქვს შეიძლება გადმოგვიგებთ, ვიღასას მივამსგავსე და მაინტერესებს რამდენად აქვს თავისი სტილი, ან თუ საბა მოგეთ ამ ყვანს საინტერესებს, თუ ყავს გამორჩეულად საყვარელი ჯაზმენი და ვინ არის ეს, თუ კი ყავს? ისი კონკრეტულად ნამდვილად არ ამყავს. ჯერ ახალი ვარ ჯაზში, ესე რომ ვთქვა, ასე რომ არ მყავს ჯერჯერობით, თუმცა აუცილებლად მეყოლება დარწმუნებული ვარ. უნდა გავდეს აუცილებლად. სამაგალითო, ისაბაში. თვითონ ჯაზმენი ყველას უნდა გავდეს. მაგრამ ძალიან დიდი კიდე ერთხელ, მოკლედ, მე რამდენიმე წუთში უნდა გავქანდი, არ ვიცი, გავეშურო ჩემს გადამღებ გუნდთან ერთად, საერთოდ სხვა ლოკაციაზე, ძალიან შორს, ასე რომ მასალა უნდა დაგაგვიდებოდეს. ჯაზიდან სამზარეულობდი და როგორც იყო, ჯაზიდან სამზარეულობდი და როგორც იყო, უნიკალური იდეა უნდა შემოგთავაზოთ, რომელიც დღის ნებისმიერ მონაკვეთს მოუხდება. დროებით. დროებით. მადლობა ანა. ეხა ვინც გადმოთოპა ატა, როდესაც საბა უკრავდა პიანინოზე და ასრულებდა სიმღერას, ალბათ აღარ მოუნდა გადართვა, იმიტომ რომ ნამდვილად კარგი ჰანგერი იყო და ჯიჯის ეხა ის გამოვიდა, რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ვინ გადმორთო. ყველაფერს ვაკონტროლებთ. და სხვადასხვაროს ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ Facebook-ზეც და Instagram-ზეც გამოგყევით და გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება. ზოგადად გადაცემასთან დაკავშირებით, რუბრიკებთან და სიუჟეტებთან დაკავშირებით. იქნებ რაიმე ისეთ რჩევა მოგცეთ, რომელმაც გაგვაუმჯობესოს და მადლობელი დაგჭებით. თუ მოგწონთ, უბრალოდ მოიწონეთ და გააგრძელეთ ჩვენთან ურთიერთობა. გამარჯობა შენ. მოკლედ, გაითვალისწინეთ პატას რჩევები და დაგვაფოლოვეთ Facebook-ზეც და Instagram-ზეც და ძალიან გაგვიხარდება. მოკლედ, ისე უმუს დღეს არის მუსიკალური გადაცემა. რაღაცნაირი. ანუ ფიქრობთ, ჩვენ რა ვქნა? ჩვენ მე ვღერი, მე არ ვღერი, მე ვღერი მხოლოდ და მხოლოდ როცა მარტო ვარ მაშინ. მოკლედ, არაჩეულებრივი ბიჭი ყავს თუმრაც გრან-პრის ფლობელი ერთ-ერთ მუსიკალურ კონკურსზე თავის პედაგოგთან ერთად, საბა კვაჭაძე და მაია ჟენტერიანი, ჩვენი სტუმრები. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის. ხო, სანდრო, სანდრო ბოდიში სახელი შემეშალა შენი. სანდრო და ქალბატონო, ხშირად ხართ ჩვენთან სტუმრად, თქვენ მოსალოებთან ერთად. როდის ასწრეთ მეცადინეობა? ხო, ბედნიერი გადაშემა ჩვენი, თუ ძალიან იჭერები ხართ, ეხა გაგვარკვევთ რა ხდება. პირველში ძალიან დიდი მადლობა, რომ ხშირად ვართ თქვენი სტუმარი და დღესაც. დივადანო. დიდი მადლობა, რომ დაინტერესდით სანდროს წარმატებით. ჩვენ იტალიურ კონკურსში მივიღეთ მონაწილეობა და სანდრომ აიღო გრან-პრი. და შესაბამისად ძალიან გაგვეპარებოდა მაშინ. დაინტერესება ამ საკითხით. რა კონკურსი იყო? სტატდებოდა ვირტუალურად იყო, ანუ ვიცი პანდემიის გამო არ მოხერხდა იქ ჩასვლა, მაგრამ თავდაპირველად ჩვენ კონკურსის ორგანიზატორები გავიცანით რიგაში, სადაც იყო კონკურსი და ჩვენი მოსწავლეები ღებულობდნენ მონაწილეობას. ისინი ჟიურის წარმომადგენლები იყვნენ და ერთ-ერთმა ჩვენმა მოსწავლემ კრისტინე მახარაძე მიიღო სპეციალური პრიზი და მიგვიწეს იტალიაში კონკურსზე. მაგრამ სამწუხაროდ აი პანდემიის გამო ეს კონკურსი ჩატარდა ონლაინ რეჟიმში და უკვე მეორე წელია ჩვენ ამ კონკურსში ვღებულობთ მონაწილეობას და ორივე ჯერზე გრან-პრი მფლობელები გახდა ჩვენ. კი, შარშან კრისტინე მახარაძე მაიღო და წელს ბაცმაში გეუნებს ხანაერი ჰაერია, ყველა კონკურსის გამარჯვებული საქართველოსი. ნოტიო იოდიანი ჰაერი მაგასნაირად მოქმედებს ფილოსოფიაში. აუ სანდრო, რა მაინტერესებს წი? ან ბუნებრივია მანამდეც გიმღერია სცენაზე, ხო? ან რომელიო ფორტული კონ კომპიუტერით ამ გამოცდის ბჭყალებში ჩაბარება თუ ცოცხლად? ცოცხლად. ცოცხლად. რთულია უფრო. და საინტერესო? საინტერესო. მალე ცოცხლად. მაიცოც. ხო, ანუ ქალბატონ მაიას ბევრი მოსავლები ყავს, ის გამოზრდილი და ბევრი გრან-პრის პირველი ადგილის ლაურეატის მფლობელები. შენ გაგიხარდა როგორ გაიგე, სადიყავი რო გაიგე კონკურსის გამარჯვების შესახებ? ემოციები რო გითხრა ზოგადად შენ? ემოციები იყო ძალიან დიდი და ამ დროს მე ვიყავი მუსიკალურში პიანინოზე და აი იმდენად გამიხარდა, რომ არ ვიცი. ვეღარ გააკეთე. გასაკეთებს რომ გამიხარდა იმ მომენტში. თქვი როგორ? აი მე მაგალითად ვიყავი ამ ხოლმე ამ ქალაქში. გაკვეთილზე რო არ ვიყო ახლა? ვიყვირებდიო და ვიყურნალებდი. მაგდას უნდა იყვირო, საერთოდ არ უნდა იყო რაღაცას რომ მოიგე ფაუსტს უნდა იყვირო, იმიტომ რომ გამოუშვა ენერგია და სხვებსაც აჩვენებს ძალიან მაგარი ბიჭი ხარ. ხო, ვიცი რომ ძალიან ძნელი სიმღერა ქონდა შერჩეული, ზოგადად კარუზოს შესრულება პატარას კი არა, პაუროტის მერე ძალიან ბევრ მომღერალს უჭის. თავად ავტორიც კი ვერ მღერის ისე კარგად, როგორც ლუჩიანო პავაროტი, ნუ ეს ხომ ყველა მიცის. შენ ანუ პედაგოგმა შეგირჩია სიმღერა თუ შენ თვითონ მოგწონდა ეს სიმღერა?
педагогმა შემეჭია, მაგრამ როცა მითხრა მაიამა სწავლებამა, მე ძალიან მომეწონა და რატომ გაწირე ჭყალებში კაროზოსთვის? საბა. ხათუშ არის ცოტა აქვს ხმის ტემპში, აი რაღაც აკადემიური ვოკალის, აი ყველა ამბობს რომ სამომავლოდ იქნებ ამ მიმართულებით, მაგრამ არ ვიცი. დინა ოპერის მომღერალი რო იყო? ჯერ მაგ გადაწყვეტი. ხათუშის ბათუმში ხავ შენ არ ვიკეცოდინე მაგ მუსიკალურ წრეში ტრიალებ. ძალიან ბევრი ბათუმელი მომღერლები, ოპერის მომღერლები დღეს ძალიან წარმატებულები არიან და სოფლიო სხვადასხვა ქალაქებში არიან მიმოფენილნი. პლუს ამას ძალიან დაფასებული ხალხია ოპერის მომღერლები. თუ გააგზელებ, ლოყები გიწყობს ხელს, იმიტომ რომ ყველა თითქმის ყველა ბუთქუნა ოპერის მომღერალი მამაკაცები რა თქმა უნდა. ისე ფიზიოლოგია სხვანაირად ყალიბდება ვარჯიშის გამო, მაგაზე გაბდულ მაიას ვკითხოთ უკვე. ხო, დეტალურად უნდა მოგიყვეთ რატო არიან ოპერა. არ არის სავალდებულო სხვათა შორის. ანუ არსებობს ძალიან ძალიან სუსტი. არა, ძალიან სხვათა შორის. აი თანამედროვე საოპერო სცენებზე ახლა არის მკაცრი მოთხოვნა, რომ ეს ფიზიკური ფორმაში უნდა იყოს და აი ეს სტერიოტიპები მონსერატ აუცილებლად ოპერის მომღერალი ლეგენდარული მონსერატები თუ ძალიან. აი ეს არ არის ეს სტერიოტიპული დამოკიდებულება, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი გამხდარი არაჩვეულები მომღერალი. ეს მაყურებლისთვის სპეციალურად გიგეთ, რომ იცოდეთ, რომ სტერიოტიპებს არ უნდა აყვეთ და გაითვალისწინოთ, რომ არ გაჩეისწავლოთ ყველა ფერი. კი, კარგი ყובה ნამდვილად უწყობს ჯანსაღი და კარგი ყובה და კალორიები. გავატარმაები. კონკურსი იყო იტალიაში. კონკურსი იყო სპეციალურად ეს სიმღერა კარუზო მომამზადეთ. ფათაშორის პირიქი ძალიან დიდი სიფრთხილით, პირიქი ძალიან დიდი სიფრთხილით, იმიტომ რომ ნუ ახლა პირველად რო გქონდა იტალიურ დილიჟორთან მე რომ გქონდა აი მუშაობის გამოცდილება, აი მეგონა რომ ჩვენ რაღაც მუსიკალურ ფრაზებზე არა ერთი კვირა ვემუშავეთ მხოლოდ ტექსტზე და ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობა იყო და ძალიან დიდი სიფრთხილით, მაგრამ გავრისკეთ, რეკომენდაციებიც მივიღეთ და რა ვიცი, შეფასებაში ალბათ ჩანს რომ შინარსის გარდა ძალიან დიდი პრობლემებია წარმოთქმის თვალსაზრისი და ეგრეთ წოდებული პრონანსი, აი წარმოთქმის თვალსაზრისი და რა თქმა უნდა გარკვეული ხარვეზები დღესაც არის, მაგრამ ნელ-ნელა კონკურსის მოთხოვნა იყო უცხოური სიმღერა თუ შესაძლებელი იყო ქართული სიმღერითაც ამდგარი იყო მაგალითად კონკურსზე თუ მოთხოვნა იყო დაისიდან მაგალითად. არა, ჩვენ ქართულ რეპერტორს აი მაგალითად არ ვიცი სიმართლე გითხრათ, უცხო კონკურსებზე ყოველთვის მირჩევნია უცხოური სიმღერა, იმიტომ რომ მათი პოლიტიკა არ ვიცი შეიძლება ეს არ არის ყველაზე სწორი განაცხადება, არ ვიცი, მაგრამ მე ყოველი შემთხვევისთვის ჟიურის ყოველთვის უხარია, რატომღაც არის ეს, ხანდახან არის რომ ძალიან კარგი მონაწილეა, მაგრამ მათთვის იტალიიდან რო ჩამოვიდეს საქართველოს კონკურსზე და ქართულად იმღერს, ჩვენ ძალიან გაგვიხარდება ქართული. ანუ როგორც მანამდე ამბობდით, კარგად წარმოთქმული, კარგად არტიკულირებული, ასე ვთქვათ, ტექსტი, სიმღერა, ის აქცენტი ჩანს, რომ ადამიანი სერიოზულად მუშაობდა ამაზე, ალბათ ამიტომ ხარ. აა, სერიოზულად, საერთოდ ცოტა უხერხულია, ჩვენც ქონია შემთხვევები, რომ ქართულ სიმღერას ასრულებენ და ნუ ქართული წარმოთქმა კიდე სხვა სირთულებთანაა დაკავშირებული თვალებისთვის. კი, ხო და რაღაც ასე რო არ გამოგვსლოდა, რომ ბაკაკი წყალში შევეჭადეთ. სანდროს რამდენი დრო დასჭირდა იმისთვის, რომ დავშოთ და რამდენი დრო მე გაგიმხელთ, ჩვენ ამ სიმღერით ერთ-ერთ ქართულ ძალიან ცნობილ პროექტში მივიღეთ მონაწილეობა. შეიძლება როგორ შეიძლება თქვი? სანდრო არის ნიჭიერის ნახევარფინალისტი და პირველ ტურში იმღერა. ბათუმელები იგებენ ზოგადად ნიჭიერს და გაგიზიანებს. აი, სა ნიჭიერის ნახევარფინალში პირველ ტურში კარუზა შევასრულე და შემდეგ ბათუმ-ქათქათა სიმღერა, ბათუმ-ქათქათას ნახა ეთერში ჩვენ მსმენელობა და აი ეს კარუზა არაშღერებულა, ეხა პროექტს, ყველა პროექტს თავისი ფორმატი აქვს და შემდეგ გადავწყვეტეთ რომ ამ სიმღერის სანდრო აპირებ სამომავლოდ, ანუ მომღერლობას თუ ანუ მომღერლობას აპირებ, მაგრამ და არიცი დავუშვათ ოპერას არჩევ თუ არა, ხო? ანუ პროფესიონალური მიმართულებით პროფესიონალი მომღერალი უნდა გახდე და არა, ხო, რაღაც ბავშვობაში ყველა დადის ზოგადად ისე რაღაც მუსიკაზე ატარებენ შეური, მაგრამ საბას სანდროს გადაწყვეტები აქვს ზოგადი განათლებისთვის საჭირო იცოდე ყველაფერი. კი ბატონო. შეიძლება რომ ყველაფერი შეიძლება ჩვენთან. საქმეში სანდროს გარდა ჩვენ ხო ყავდა კიდე ბევრი მონაწილე ყავდა წელს, 9 მონაწილე და განსაკუთრებით უნდა აღვნიშნო პირველი ადგილი აიღო გაბრიელ ხახნელიძემ, უბრალოდ ახლა რაღაცნაირად სანდროს გრან-პრი, გრან-პრი ყოველთვის ჩრდილავს. გრან-პრი ყოველთვის ჩრდილავს ხოლმე სხვა ბავშვების წარმატებებს, მაგრამ მართლა ძალიან სასიამოვნო იყო სხვადასხვა ასაკობრივ კატეგორიებში. ანუ პირველი ადგილი აიღო სანდროს ასაკობრივ კატეგორიაში გრან-პრი სანდრომ და გაბრიელ ხახნელიძემ აიღო პირველი ადგილი, ასევე არაჩვეულებრივი ნინი გადილია,
Mariam Keshelava მაიხო მეორე ადგილი მე აბგარიანი ანა რომელიც ყოველთვის აი ძალიან წარმატებული არის ისე რომელი გადილი კი ანა აბგარიანიც იყო თქვენთან სტუდიაში და მეორე ადგილი აიღო გოგონებმა თავიანთან საკობრივ კატეგორიებში ესე იგი ნინი გადილიამ ანა აბგარიანმა და მარიამ კეშელავა მესამე ადგილი აიღო მარიამ ტაკიძემ და კიდე დებიუტანტები გვყავდა ანა კაცია ფესტივალი გამოდის საქართველოში და მხოლოდ ქართველებს შორის სხვადასხვა იყო ჯაზის ნომინაცია პოპის აი სხვადასხვა ნომინაციები სანდროს თხოვს რომ კვირეს სარაჩევი ლებრის სიმღერას ეს კარო ზოქია. როგორ ხდება ზოგადად კონკურს ეხლა ლატვიიდან რიგიდან მიგიწვიეს მაგრამ ზოგადად ისე კონკურსებში მონაწილეობა როგორ ხდება თქვენ აგზავნით რაღაცა მიმუშავებს და კი აა ჩვენ ვაგზავნით. ეხლა ეს ონლაინ ფორმატი ჩვენთვისაც სიახლე იყო და სიმართლე გითხრათ უკვე იმ კონკურსებზე რომლებზეც მიწვეულები ვიყავით და ორგანიზატორებს ვიცნობთ და მეტნაკლებად ვიცით რა ხარისხის იყო როდესაც ცოცხლად აი ჩავედი ქვეყნებში და ნახეთ ეს კონკურსები შესაბამისად დობის ხარისხის ახლა იყო. და კიდე ერთი კითხვა მაქვს ამ კონკურსებთან დაკავშირებით. როდესაც პანდემია არ იყო და შეიძლებოდა მიმოსვლა, ა სახელმწიფო რამდენად აფინანსებს გავსი ტიპის კონკურსებში პატარა ნიჭიერთაობის მონაწილეობას. როგორც შეიძლება გამიგერო მშობლები აფინანსებენ. მშობლები თვითონ ჩვენ ერთადერთი შემთხვევა გვქონდა, როდესაც აჭარის კულტურის სამინისტრო დაინტერესდა ერთ-ერთი კონკურსით ჩვენ შევიდა ამ განაცხადი და მაშინ ბედნიერება რომ ორი ბავშვი კი ქრისტინე მახარაძე და ანა მარია მუსელიანი წავიყვნენ აი რიგის ფესტივალი რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობდით და იქაც პირველი ადგილი აიღო ბავშვებმა სხვადასხვა საკობრივი კატეგორიები იყო და რა თქმა უნდა ეს რაღაც პასუხისგებლობაც გქონდა ახლა და ძირითადად რა თქმა უნდა ჩვენი ფინანსებით აი ეს ერთი შემთხვევა იყო და ის და კულტურა და რაღაცა განათლებას პატარა ასაკში უნდა ჩადო ფინანსები რომ შემდეგ რაღაცა განვითარება ხდეს მომავლებო შედეგები გვაჩვენებს იმას რომ საჭირო კი და ნამდვილი ჯერი ადამიანი მომღერალი ბავშვი იჩაგრება იმის გამო რომ ვერ მიდის საზოგადოებრივ იმისთვის რომ რაღაცა ფინანსები არ არის და სახელმწიფო მოკლედ ჯერთაობას თუ მიაქცეთ ყურადღება ძალიან კარგი იქნება ეს რჩევა როგორც სამინისტროს მოკეთ სანდრო მოკიდე ხა მიკროფონს ხელი და აი პატარა ჩვენ იმიტირებულ სცენაზე გვიმღერე ლუჩია და გვითხარი როგორ დავლაგე ხელი როარ შეგიშალოთ ხო აი აი და დაკი და ჩაგვითავეთ ეს ფონოგრამას მუსიკას და შენ იმღერე აგვახარე დილიდან ჩაგვერთეთ მუსიკა სადა აუციეთ Sangue tinta
Luciano Pavarotti საცხალი რო ყოფილიყო დარწმუნებული ვარ და საგიკავდა. დაჯექი სანდრო ჩვენთან ერთად. მოგგადავლოთ როგორ ჯექით. მადლობა ქალთან მაია, მადლობა სანდრო, რომ ესე დილიდან გაგვილამაზეთ ჩვენი გადაცემა. ეს არის მუსიკალური გადაცემა გვაქვს, ძალიან ისეთი მუხტია. ალბათ მაყურებელი ძალიან უხარია. რამდენიმე მიმდინარეობა უკვე მოისმინეთ დღეს. ყოველთვის რაღაცა, ხო. მუსიკა ალამაზებს, ყველაფერს ალამაზებს მუსიკა და სიყვარული. ცხოვრებას, ფილმს. მადლობა სანდრო, ხალხო მაი, მადლობა. და შემდეგ წარმატებებს აუცილებლად კიდე ერთხელ გავაშუქებ ჩვენს გადაცემაში, როცა იქნება და იქნება დარწმუნებული ვარ. მოკლედ სპორტზე უნდა გადავიდეთ, ჩემო პაატა. სპორტი ზოგადად საინტერესო თემებით არის დატვირთული ამ კვირაში, მაგრამ ერთი ძალიან სიბრძნეულ თემაზე უნდა დავიწყო. წესით სპორტზე საუბარი სიუჟეტით უნდა დამეწყო, მაგრამ სამწუხაროდ უკვე მესამე მცდელობაც უშედეგო აღმოჩნდა სტადიონის ხელმძღვანელობა და აჭარის მთავრობის პიარ სამსახური არ თვლის საჭიროდ ნება დამრთო სტადიონზე მივიდე და ჩვენი გადაღებით ჯგუფთან ერთად უმომზადო სიუჟეტი მიმდინარე სამუშაოებზე, რომელიც სტადიონზე მიმდინარეობს. საუბარია მინდვრის მოწყობის სამუშაოებზე. უარის მიზეზი ამდრომდე ჩემთვის გაურკვეველია, პატა, ვერ ხვდები. რაღაცა პერსონალურ უნგრატა ვარ კამერით და მიკროფონით. ანუ ზოგადად ბალახის დაგებასთან კავშირშია ეგ თუ ანუ დაუშვა მე რო დავაგო ბალახი და დაგიძახო თუ ეგეც დაგიგზავნო. არა, სტადიონი რომელიც ხალხის გასახადებიდან შენდება, ძალიან აინტერესებს პირსამა საზოგადოება, უსწრებს აჯანს ტელევიზია, ხალხის პულით ფინანსდება და შესაბამისად იქ მიმდინარე სამუშაოები უნდა იცოდეს მოსახლეობამ, რა ხდება, თან ეს ყველაფერი პოზიტიური უნდა ყოფილიყო, იმიტომ დასრულდა და ძალიან კარგი მინდორი. ყველა სპორტზე გიჟდება. ხო და ჩემი სტადიონზე მოსვლით ნამდვილად არ დავაშავე, პირიქით ძალიან კარგი იქნება და მაყურებელს ექნება იმის საშუალება ნახოს მოკლედ რა ხდება და კარგი ამბები ხდება ვიცი და ამიტომ შესაბამისად ამიტომ მოვდიოთ. მოკლედ, კარგი. ჩავთვალოთ რომ მეოთხე მცდელობა კიდე მექნება და იმედია მეოთხე მცდელობაზე მაინც მიმიღებს სტადიონის ხელმძღვანელობა და აღარ მეტყვენოს. მოკლედ, ვაგზელებთ ახლა საუბარს ფეხბურთზე. დღეს კრისტალ ბეთერეული ლიგის 3 მატჩი გამართება. შუქურა თელავს უმასპინძლებს სამგურალი ტორპედოს, ხოლო დინამო ბათუმი სტუმრად გორში ითამაშებს. ტური 15 აპრილს დაიწყო სამტრედიას საბურთალოს და პირისპირებით, რომელიც საბურთალოს გამარჯვებით 2-3 დასრულდა, ხოლო გუშინ ტურის ერთ-ერთი ცენტრალური შეხვედრა გამართა და დინამო თბილისმა ლოკომოტივს 3-1 სძლია. მორიგი ტურის ცენტრალური და პირისპირება იქნება გორში თენგიზ ბუჯანძეზე, როგორც უკვე ვთქვი, დილა, რომელსაც წელს მაღალი მიზნებისთვის ბრძოლა შეუძნია ჩემპიონობის ერთ-ერთ ყველაზე რეალურ პრეტენდენტს დინამო ბათუმს მიიღებს. ეს მატჩი დღეს 18 საათზე დაიწყება და ამ მატჩის და ტრანსლებას საზოგადოებრივ მოწყობებს აჭარის ტელევიზიის ეთერში ნახავთ. მოკლედ 18 საათზე დილა გორი ბათუმის დინამოს მიიღებს და შესაბამისად ჩვენს არხზე ეს თამაში იქნება. ასევე შეგიძლიათ ინტერნეტის საშუალებით YouTube-ზე ეროვნული ლიგის ვებგვერდზე ნახოთ მატჩის პირდაპირი რეპორტაჟი. ვაგზელებთ ეროვნულ ლიგაზე საუბარს. წყალტუბოს სამგურას მთავარი ძნელის პოზიციაზე სოსო ფრუიზემ ჩაიბარა. იმერულმა კლუბმა აღნიშნული ინფორმაცია ოფიციალურად დაადასტურა. 63 წლის სპეციალისტმა უჩა სოსიაშვილის შეცვალა, რომელმაც გუნდი დატოვა. მოხარული ვარ, რომ დაუბრუნდი კლუბში, სადაც მთავარი ძნელის რანგში უმაღლეს ლიგაში პირველი ნაბიჯები გადავდგი. ეს კლუბი ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს. სამგურალის ასპარეზობას ყოველთვის თვალსვადენდი. კლუბის ხელმძღვანელობამ 2 დღის წინ შემოთავაზა თანამშრომლობა, მქონდა მათთან შეხვედრები, ვისაუბრეთ სამომავლო გეგმებზე და მივიღე გადაწყვეტილება. დამთანხმებულიყავი შემოთავაზებას, მადლობას უხდის კლუბის ხელმძღვანელობას მოკლედ გამოცხადებული ნდობისთვის. ამ ეტაპზე გუნდის გაცნობის პროცესში ვარ და პირველ ვარჯიშს მოკლედ უკვე ატარებს ბატონიშას და წარმატება უსურვოთ მოკლედ სამგურალის ახალ მთავარ მწვრთნელს და ასევე ყოფილს უჩას სოციაშვილს, რომელიც ძალიან ახალგაზრდა მწვრთნელია და შესაბამისად მასაც ძალიან დიდ წარმატებას უსურვებთ. ასევე ცვლილება მწვრთნელთან დაკავშირებით, ლევან კორგალიძემ თბილისის საბურთალოს მთავარი მწვრთნელის პოსტი დატოვა და გადაწყვეტილების მიზეზად ისაუბრა, როგორც 51 წლის სპეციალისტმა განაცხადა, ამ ნაბიჯის გადადგმაზე საკმაოდ დიდხანს ფიქრობდა და კლუბის ხელმძღვანელობასა და ფეხბურთელებს მადლობა გადაუხადა. ლევან კორგალიძემ საბურთალოს შემადგენლობა მთავარი მწვრთნელის პოსტი შუქურასთან გამა
მიმართული მატჩის შემდეგ, რომელიც 2-2 დასრულდა. რატომ მიმდინარე სეზონში თბილისური გუნდი 8 ტურის შემდეგ 11 გოლით მეხუთე ადგილზეა. კორღალიძე საბურთალოს მფლობელობაში 18 მატჩი უხემძღვანელობდა, საიდან 7 მოიგო, 5 ჯერ დამარცხდა და 6 ფრე ითამაშა. მოკლედ ვნახოთ როგორ განვითარდება, ვინ დაინიშნება საბურთალოს თავისუფლებაზე. არის რაღაც მოსაზრებები, რომელსაც მოკლედ განიხილავენ საბურთალოს მესვეურები და შესაბამისად ვნახოთ რა იქნება. ეხლა ძალიან საინტერესო და კარგ ამბავზე უნდა გადავიდეთ. ცნობილი იტალიელი ჟურნალისტი ჯანლუკა დი მარციო, რომელიც Sky Sport-თან თანამშრომლობს, საკუთარ ვებსაიტზე დინამო თბილისის თვალამომწყის ნახევარმცველი ლუკა გაგნიძეზე წერს. ქართული ფეხბურთი წინსვლას განიცდის უკვე ბევრი ახალგაზრდა, რომელიც საყოველთაო ყურადღების ქვეშ მოექცა და ეს არ არის მეორე ხარისხოვანი კლუბები და ინტერესება იუვენტუსის, სიტის, ბარსელონას და სხვების აკადემიები. იქ არსებენ თავის კლუბებს. ლუკა გაგნიძე უკვე აკვირდებიან იტალიური კლუბები, მათ სკაუტები საქართველოშიც გააგზავნეს. ვინ არის ლუკა გაგნიძე? ის ცენტრალური ნახევარმცველია, რომელიც 2003 წელს დაიბადა. არც ისე მაღალია, 1.75 მ მისი სიმაღლე, ფიზიკა მოსამატებელი აქვს, მაგრამ მას მოედანზე კარგი ხედვა აქვს, რაც დინამო თბილისის შემადგენლობაში უკვე გამოაღვლინა. ის ჩემპიონის გუნდში, ან თბილისის დინამოზე საუბარი, ძირითად შემადგენლობაში ერთი გოლი გაიტანა, ორი საგოლე პასი გააკეთა. მოკლედ, იუვენტუსი მას ჯერ კიდევ შარშან აკვირდებოდა, არანაირი ოფიციალური შეთავაზება ჯერ არ ყოფილა, მაგრამ სკაუტები, მოკლედ, სკაუტებს მონიშნული ყავთ გაგნიძე, როგორც ძალიან საინტერესო და თავდაჯერებული ფეხბურთელი. მოკლედ, წარმატებები უსურვოთ ლუკას ამ საინტერესო მოლაპარაკებებში. კვარაცხელიას ტრანსფერმარკეტზე ვნახეთ, რომ ტრანსფერმარკეტზე კვარაცხელიას ფასი უკვე 15 მილიონი გახდა. ეს ქართული ფეხბურთის ისტორიაში მსგავსი ტიპის ფასი არც ერთ ფეხბურთელს არ ჰქონია, იმიტომ რომ რაღაცა კოლოსა და იზდება და იზდება. შესაბამისად, ქართული ფეხბურთისთვის რაღაცა კაი პერიოდი იწყება, ბევრი ახალგაზრდა ტალანტი გამოჩნდა და მოკლედ გაგვიხარდება, რომ გაგნიძე რომელიმე ევროპულ გრანდში თუნდაც დუბლ შემადგენლობაში მოხვდეს, იმიტომ რომ იქიდან შემდეგ ერთი ნაბიჯია ძირითად შემადგენლობამდე. და ბოლო ინფორმაცია, გუშინ მორიგი ტურის მატჩი გაიმართა სარაგბოჩის ჩემპიონატში დიდი 10-ის ეგიდით. ბათუმი სტუმრად თამაშობდა აკადემიასთან და ძალიან დაძაბული ბრძოლა გამოდგა, 17-20 სძლია ბათუმელებმა. კვლავ დიდი 10-ის გათამაშების ლიდერები არიან ჩვენი თანამოქალაქეები და წარმატება უსურვოთ. მოკლედ, ზედიზედ მეორე ჩემპიონობას უმიზნებს ბათუმის სარაგბო კლუბი და მოკლედ თქვენს გვერდით ვართ, გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი ჩემპიონი და რამადერე განსთან როცა რაღაცას აკეთებდა, როცა იცი რა, სხვა ქვეყნიდან გამოგზავნილია სკაუტი, ანუ სკაუტი არის ზვერავი, ზვერავი. ზვერავია ჩამოსული და გაგვირდებოდა იცი შენ შესახებ სადღაც იქ. ალბათ შენ ახლადა დაწყებული. ძალიან ხშირად ყოფილა პატა შემთხვევები, როდესაც აი ესე ჩამოსულან, მაგალითად მაკედონიასთან მატჩი ჩამოსული იყვნენ ხვიჩა კვარაცხელიას სანახავად. და სამწუხაროდ ხვიჩას კოვიდი დაუდასტურდა, ვერ ითამაშა. და ხო, ძახში, მაგრამ ხვიჩამ მერე ისეთი რაღაცები გააკეთა სხვა თამაშებში, რომ ნამდვილად რაღაც ჭირდება მას დაკვირვა, უკვე ყველა მიცის კარგად და შესანიშნავი. ბატონ, მოკლედ, დღეს 18 საათზე გულშემატკივრობთ ბათუმის დინამოს და 14 საათზე ქობულეთის შუქურას თელავის წინააღმდეგ. მოკლედ, დღეს აჭარული ფეხბურთის დღეა და იმედია ორივე გუნდი გამოიმარჯოს. ახლა კი სარეკლამო ჭრაზე უნდა გავიდეთ პატარა გოგო. ბატონო, და 1-2 წუთი ჩვენც დავისვენებთ, თქვენ კი რეკლამას ეზიარებთ. კი ბატონო, მალე დაბრუნდებით. ისა და ავეჯის სალონ ფორუმის ახალი ფილიალი ბათუმში გაიხსნა. ავეჯის აქსესუარებისა და განათების ფართო ასორტიმენტი ახლა უკვე ერთ სივრცეში. აღმოაჩინე უახლესი, საუკეთესო ხარისხის კოლექციები შენი კომფორტული გარემოსთვის და გახადე შენი სივრცე განსხვავებული. ამის მესედებში გავარდა რეკლამა. მოკლედ, ნახეთ, ესეთი პატარ-პატარა სარეკლამო ჭრა იყო ჩვენს ეთერში. მოკლედ, ანას უნდა შევეხმიანოთ, ხო? ანა გერა. დიდი ანას ასე მალე არ ჩაიქროლებს. ანა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. მე ჩვენება თუ ზე გამოვიდა. მე ვეჭმობ რა კერძებთან გვექნება საქმე. კი. წესით არიგით უკვე სწორად უნდა ეჭობდე. პატარა. ოკეი, ან სუში. ჩემი სუსტი წერტილია ეს.
არა მარტო შენის, ყველას ის მიწერდი. ჩვეულებრივი სტუმარი მყავს დღეს ეთერში, ბატონ დიმიტრი. დილამშვიდობის, მოგესალმებით. მოკლედ ისე დაბნეული ვარ ამ სიფერადეს რომ ვუხურებ. ეხა ისეთი ამბავი არის, ერთი სული მაქვს ცოტა რაღაც რაღაცებს როდის ვისწავლი, როდის დავაგემონ, მაგრამ აქ ინდა სტრაფახლება ყველაფერო. მეც კი მიჭირს და დავეციო ამაბოს. ერთი წამით შევფერხდეთ. ჯერ გითხრათ ჩვენ სტუმრებს, აი აქ რა ხდება. ეხლა ჩვენ ამზადებთ ფილადელფია როლს, კლასიკურს, ანუ ყველი ავოკადო და ბრინჯი და წყალცენარი ნორი. ნორი, ესე გავიმეორე, ბრინჯი, შემდეგ არის ნორი, შემდეგ არის ავოკადო, კრემყველი. და აი ეს შეხვევა მგონია, რომ არის ყველაზე რთული. ყველაზე რთული ამბავი არის, ხა არის რთული? რა, თავარია პირველი შეხვევა, პირველი გადაკეცვა. აჰა. ასე ვიცით თქვენი ფორმა. მე მგონი დღეს ხელთაც მაინც ყოველად გავიკეთე და მხოლოდ დამგემოვნებელი ვიქნები. ეჭვი მაქვს რომ, ანუ ვაძლევთ, ეს არის ფილადელფია და ვაძლევთ კვადრატის ფორმას. კი ბატონო. თადო შეიძლება, აბა ვცდი როგორ აჰა, შემდეგ ესე პირველი დებთ ნორს. აი, ნორს შემდეგ? შემდეგ ბრინჯი. აჰა, ბრინჯი, თან უნდაობით გავყვებით, ახლა მიყვებით. ბრინჯს აქვს სპეციალური ტექნიკა ხარშვის, ხო, როგორც ვთქვი, ან კი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში. აი, რა ტექნიკა არის, რომ გაგვიმხილოთ ეს საიდუმლო? Ну, товари არის ბრინჯი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველაზე кайი მოსაძლებს ბრინჯი. ან товари ინგრედიენტი გამიცი ბრინჯი არა და სულ მეგონა რომ ეს რაღაცა უცნაური ფერო დაუნებები იყო, товари ინგრედიენტი. ეხლა რას ვამზადებთ, რომელ როლს? ეხლა ვამზადებთ ოქროს დრაკონს. ო, როგორ ჟღერს ოქროს დრაკონს? რატოფია ეს ცანცხარი არის? არა, ზემო და გულთევზა აქვს, შიგნით ყველია, ნაგების. გულთევზა და ორაგული. გულთევზარი შებოლილი. ძალიან გემრიელია. ეს ინგრედიენტები ხარ ჩვენ რაც ჩამოთვალეთ, შესაძლებელია რომ ვიშავოთ ბათუმში? ანუ აშკარად თქვენ შეულოთ, ესე იგი შესაძლებელია. აჰა, შესაძლებელია, ძალიან კარგი. არ დავასახელოთ, სად შეიძლება ვიშავოთ. დაინტერესებული მაყურებელი აუცილებლად იპოვის. ერთი წამით ეხა ეს ხდებთ? ორაგულს. ორაგულს დებთ, აკ. როგორც ის სტრაფად ამზადებს, ის სტრაფად ამზადებს, რომ წარმოუდგენლად ის რა ის ორაგული, ყველი, ავოკადო. ავოკადო, ისე, აი ეს მწვანე რაღაც გრძელები რა. ისა კიტრი. ისე ვიზიოთ და შევრიოთ. ჩაულობრივი კიტრი არის. ესე იგი, ამის შემდეგ მე უნდა ვცადო და ამის შემდეგ ვამზადებ მე. შევთან ხვდით? კი ბატონო. მოდი, აი ხა მიხარჯ როგორ გავაკეთო? აი მე. გქონია რომ ძალიანულია. ეხლა აქედან დაიკავოთ, ეს გადმოწიოთ. მიუხედავად იმისა, რომ ერთხელ ისევ ეთერში მაქვს ძალიან ადრე დამზადებული, ძალიან ბევრი დრო გავიდა და მაინც აა, всё, აი ეს ამბავი არის მთავარი, ხა? გორია ეს ამბავი და მე გადაგეცემთ. კაი, აჰა, ეს მრგვალი, ეს კვადრატული ფორმის არის თუ ოთხკუთხედი ეს? აა, ოთხკუთხედი ფორმა მეცით. აჰა, პირდაპირ ოთხკუთხედი ფორმას აქვს. ხო, რომელიც როლი რატო ქვია, მაინც რა ხდება? შეხვეულადგან არის ალბათ მაგიტო, ხო? გასაგები. ბევრი როლის სახე ტიპი არსებობს. აი, სწორად აკეთე. კი, რა თქმა უნდა, არის მილიონი სახეობის, ყოველ დღე იქმნება ახალი როლები. ეს სწორად ვაკეთებ ესე? ან რაღაცა, აი. კი, ბატონო. არ მომწონს ეს კეთება. ჩანა უფრო კარგი პროცესი არის, ვიდრე კეთება. მე ისე გადაგაცხდი ხო? აჰა, კიდე უნდა გადავკეცო ხო ერთხელ, ანუ ესეც უნდა მოყვეს შეგვით. ოკეი, კაი, დიახ, ანუ ეხლა სწორად ვაკეთე? აჰა, ესე. არა, მოდი ვაღიარებ, რომ ჭამა ბევრად უფრო საინტერესო და კარგი პროცესი არის და მრავალფეროვანი. ნუ ხე, ჩვენ შეგვიძლია ვიდეოთ, ამიტომ თქვენ შეგიძლიათ მოამზადოთ, მე დავაგემოვნებ ხოლმე, არ არის პრობლემა. უარს არ ვიტყვი. ის რა მაინტერესებს, აი გააგზავნეთ თქვენ და მე კითხავს თავს ამ ჯობია აშკარად. არსებობს ცივი როლი, ცხელი როლი და რაღაცა გამომცხარი როლიო ახსენით. ეგ რას ნიშნავს? გამომცხარი ნიშნავს წხვება ფეჩი. აჰა, ხუმელში ვაცხობთ, ესე იგი, ანუ ცხელი როლი რომელიც იწვის და ცხელში ეგ არ არის. არა, არა. აჰა, ეს ხო. ეხლა რა ზაა შემწვარ, ესა გულთევზა. ა გულთევზას დებთ ახლა. მეც და არის, ყოველთვის მოგვაქვს ხოლმე მე და სალომე, როდესაც მივდივართ ჩარტებზე ეს სამზარეულოდან რაღაც რაღაც გამრეულობები თქვენს, მაგრამ დღეს ვერ დაგპირდები ძალიან დიდი ბოდიში, ან უარი გვითხეს ვერ გამოგვატანენ. ბევრი ვართ აქ ხალხო, იცით რამდენი ადამიანი ვართ აქ, ძალიან ბევრი და ყველა თითოეული როგორ გასჯეთ, ეხა არ გიყვარს. ამას ქვია ოქროს დრაკონი. ეს არის ხა ოქროს დრაკონი. ეს მე ეს ხადია იჭრება, ხა? კი ბატონო. აა, კაი, ოქროს დრაკონი ფილადელფია. აა, ეს ამას რა ქვია? ესა ჯინჯერი. ჯინჯერი. აი, ჯინჯერზე სხვადასხვა ლეგენდა დადის რა, რომ აი
ზოგი ამბობს, რომ აი უნდა დადო როლზე, რომ უფრო ესაქნეს, რა ქვია, გაამძაფროს. ზოგი იმას ამბობს, რომ ერთი გემოდან მეორე გემოზე, ანუ ერთი როლიდან მეორე როლზე, ან ერთი სუშიდან მეორე სუშიდან რომ გადადიხარ, მაგ დროს უნდა შეჭამო, რომ გემო პირი გამოდის უფრო, ესე ვთქვათ, რომელი არის სიმართლე? ხაი, ეხა თქვა. თვითონ ჯინჯერი წმინდავს რეცეპტორებს, მაგალითად თუ როცა არის ბევრი სახეობის სუში, რომ მიხვდეთ განსხვავება სხვადასხვა სუშისგან, უნდა გასეჭოთ ჯინჯერი. ანუ ერთ როდესაც დავაგემოვნებთ, ესე იგი სიმართლე ყოფილა ეს, ერთ როდესაც დავაგემოვნებთ მეორეზე გადასვლისას, გაჭრის მომენტი არ გამოგჩენს, მეორეზე გადასვლისას აგემოვნებთ ჯინჯერს. აი ეს გაჭრის მომენტი, სულ მგონია რომ ანუ სახში ვინც ამზადებს, ხშირად გვეშლება, ანუ ეს ამზადებია. აბარ აბარ რა ხდება ეხა? როგორია? ხა, ანუ ერთნაირად არ და სწრაფად უნდა ჩავჭრათ? კი, თავი აქეან დავიწყოთ ზემოდან ასე. გასაგებია. გასაგებია. საკმაოდ დიდი ზომის როლები გამოვიდა. კი ბატონო, ეს არის კიდე ერთხელ გავიმეორეთ ფილადელფია. კი, ეს არის ფილადელფია. ძალიან ლამაზებია, ძალიან ფერადებია. და გემოზე შემიძლია? გემოზე შემიძლია ვიდაო? კი არა, და ვერ ვიდავე უბრალოდ ამის გემოზე. მე პირადად ძალიან მიყვარდა, ძალიან მომწონს, თუმცა არსებობს ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ესე ცოტა ისე ეჭვის თვალით უყურებს, განასინჯიც კი არ აქვთ ხოლმე და იძახიან, რომ არა, არაო, და ყველას გირჩევთ, რომ გასინჯოთ და ნუ უყურებს სკეპტიკურად და ეჭვის თვალით ჩემი ოპერატორის მსგავსად და ნუ პირველ რიგში შეიცავს ომეგა 3-ს. ფოსფორს 90% იოდს შეიცავს, არის ძალიან სასარგებლო ჯანმრთელობისთვისაც და ასევე გემრიელიცა. გასაგებია, ესე იგი ძალიან ბევრ მნიშვნელოვან ინგრედიენტს შეიცავს, რომელიც ძალიან კარგად მოქმედებს ჩვენს ორგანიზმზე. და იმის გარდა, მოკლედ, ჩვენო მაყურებლებო, იმის დიეტაზეც. აა, დიეტის დროსაც შეიძლება? აჰა, გასაგებია. იმის გარდა, რომ ძალიან გემ, რას უკეთებს? ნიგირის. ნიგირი, ესე ქვია, ნიგირი. აი ეს არის სპენია არასდროს. იმის გარდა, რომ ძალიან გემრიელია, უნდა აღნიშნოთ, რომ არის ძალიან სასარგებლო, როგორც უკვე ვთქვით. კეთდება ასე. აი, აი ეს ერთი თალი მაინც რომ გავაკეთო, ერთი თალი. აი, ცოტა ბრინჯი. კაი, ცოტა ბრინჯი უნდა მიღო, ხელი დავისველო. არ უნდა. და ისე რა ბიძან არ იმას ხარ და ძალიან არ მოუჭირო? აი, ოკეი, ძალიან არ მოუჭირო. თავარია ბრინჯი უნდა შეიძლებაოდეს, პრში, არ უნდა იღეჭებოდეს. ცა, კაი, მე მგონი ხარ მიზანი მაგია რომ რომ უნდა შეიძლებაოდეს პრში. კარგი, კი ბატონო, გავიგე. ეხა ნორმალურად გამოიყურება ეს ჩემი ბრინჯი? კი. ასე იღებ ფეს და დაიდებთ ფეზე. კაი, მოდი ჩვენი მაყურებელი შეაფასებს, მოკლედ ჯერ ავიღოთ თევზი. კი ბატონო. აი ესე. კი ბატონო. და ეს ზემოდან დაადებით. და მიეცი. კი. მიეცით ესეთი მარკუთხედი ფორმა. აჰა, მარკუთხედი ფორმა ეს ვიცი. ასე. ასე გადაკეთეთ, ისე დაადებით. როგორ, როგორ? აჰა, აი ესე როქნა? აი ესე. კი ბატონო. აი. ესა. აი, ესეთი გამოვიდა. ყველაზე მარტო იმას რომ შევხედეთ თითების მოტორიკას რო გადახედა. ბატონმა დიმა მიხვდა რომ არ გამოვიდა და ამისგან არაფერია გაიფიქრა. ყველაზე მარტივი მასწავლა. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ. ჩემს სამყაროს არ გავწირავ იმისთვის, რომ აი რაღაცა აი ვაიმე რა სილამაზეები აქ რა ხდება. ასევე არის გამომცხვარი სუში. აა, ესა გამოიყურება გამომცხვარი სუში, რომელიც ესა შემწვარი და ესა გამომცხვარი. აჰა, გასაგებია. აი გამომცხვარი სუში არასდროს დამიგემოვნებია. და ასა გურმაგი აქამდე და თქვენ ხართ გურმაგი ყველი სოუსი აქვს, აქ ნაღების ყველი მოცარელა, ცხარე სოუსი. და ცხובה ფეში ესა შემწოა და ესა ცივი როლები. გასაგებია. მოკლედ აი სამი სხვადასხვა სახეობის როლის მომზადება, ერთი სახეობის, რამდენიმე სახეობის როლის მომზადება ვცადეთ, რამდენიმე უკვე მზაგაჩვენეთ. ჩვენ შეზღუდული დროიდან გამომდინარე და ქრონომეტრაჟიდან გამომდინარე უნდა დაგემშვიდობოთ. ძალიან დიდი მადლობა. ახლა მე გადადივარ ჩემთვის საინტერესო და სახალისო მომზადებაზე. თქვენ კი ხვალამდე გემშვიდობით, ნახვამდის. ნახვამდის.
ბაჭა. ძალიან დიდი მადლობა. მოდი ეხლა დაასხედით აქ ჩვენთან, აიქ მიდით, დაასხედით თქვენს პედაგოგებთან. დილო მშვიდობისა ბავშვებო, დილო მშვიდობისა ბატონიჟანო. ა ბატონო მარია, მოკლედ მაყურებელს შევახსენე, ჩვენთან ერთად არიან ეს 4 ანგელოზი, რომლის ამანსამს ქვია სანდი და ასე ჩვენთან ერთად არიან ამანსამის ხელმძღვანელები ნიკოლოს თითიაშვილი და ქავთონი მარიამ სიფრაშვილი. დილო მშვიდობისა. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოკლედ დღეს საუბრობთ დილიდან საუბრობთ კონკურსებზე. წინა ჩვენი სტუმრებიც იტალიაში გამარჯვებული იყვნენ, თქვენც იტალიის კონკურსის გამარჯვებულები ხართ. მოკლედ მოგვიყევით სამბოლოს. მოკლედ საქართველოსი ადგილი არ დარჩება დიპლომების და სიგელის. აშკარად ჩამოტანი ტერიტორიის. გითხარით ბატონო, თქვენგან დავიწყოთ. სად, როგორ? ეს იყო ონლაინ კონცერტი, კონკურსი, რომელიც ჩატარდა იტალიაში და იღებდა მონაწილეობას 57 ქვეყანა და 54 ჟიურის წევრი. ონლაინ კონკურსია საუბარი. დიახ, ონლაინ კონკურსზე, დიახ. და ამ პატარებმა აიღეს საკმაოდ მაღალი ქულები, იყო 200 ქულა, იყო 98 და 96. ეს განაწილებული იყო, მე თვითონ ჟიურის წევრი ვიყავი, მათი, მაგრამ მე არ მქონდა უფლება, რომ შემეფასებინა ქართველი მომღერლები და სხვა კატეგორიაში შევაფასე და ძალიან გახარებულები ვიყავით, როცა მოვიდა შედეგები და მივიღეთ პირველი კონკურსია ბავშვობისთვის. დიდი საზღვარგარეთ კი, მაგრამ საქართველოში სხვადასხვა კონკურსებში მიიღეთ მონაწილეობა, იქაც აი ანა მარია სულ 3 წლის იყო. ოდესაც ბათუმში აიღო პირველი ადგილი თავის მეგობართან ერთად და პირველი ადგილის ფლობელი გახდა. სპეციალურად ამათვის დააწესეს კატეგორია ცეროდენა, იმიტომ რომ 3 წლის ასაკობრივ ჯგუფში არავინ არ იყო მონაწილე, მხოლოდ ესენი და კიდევ რამოდენიმე ბავშვი და ამის გადავიდა ფოტოებიც ვნახოთ ეს არის საუბრო. კი ბატონო. მოკლედ სიმღერა ტექსტის ავტორი თქვენ ძან სიმღერის ავტორი ტექსტის ავტორი ქავთონი მარიამი მე როგორც ისე. არანჟირების ავტორი გახლავთ ჯონი თითიაშვილი. ანუ მარტო 4 ბავშვი ყავთ თუ სტუდიაში? არა, სტუდია საკმაოდ ბავშვებით არის შემოფარგლული, მაგრამ ესენი გამორჩეულები იყვნენ გარკვეულად და დაჟე ჩვენ ვასწავლეთ ბავშვებს, ეს არის ინკლუზივი ბავშვები. მათანაც მუშაობთ, ეს დავალება მივიღეთ. ასეთი ყავს ერთი ძალიან კარგი ბიჭი, ბაგრატ შარია, რომელიც აი გამოირჩევა მათ შორის, სიმღერას დაუწერეთ მას აფხაზეთზე, ეს აფხაზეთიდან არის წარმოშობით. და კონკურენტებს კონცერტებზე მიიღო მონაწილეობა მან. და იცით აი ცხეთაში და მთელი დარბაზი ფეხსია უდგა. ჯერ ამათა უდგა დარბაზი ფეხზე მთლიანად, იმდენად მოეწონათ და თან მაინც გამარჯვებულები უკვე და მე ბაგრატს. ზოგადად საინტერესოა თქვენს გაქვთ ვიცი სიმღერა მომზადებული ჩვენს ქალაქზე, აი ბათუმთან თქვენი ურთიერთობის შესახებაც უნგვითხათ, ანუ აპირებთ თუ არა ბათუმში მაყურებლის წინაშე წარდგომას თუ არის თუ იგეგმება, აი ყველაფერი უთხრათ ჩვენს. დიახ, ეხა ჩვენ პროგრამას ვამზადებთ იმისათვის, რომ ბათუმის მაყურებელს, ახლა ბათუმი ჩემთვის ისეა როგორც თბილისი. ეცი ძალიან ვაფასებ, ძალიან მიყვარს, ხშირი სტუმრები ვართ თქვენი სხვადასხვა კონკურსებზე, სხვადასხვა კონცერტებზე და ეხლა სიმღერა მომიწონეთ. ბატონო მარია, თქვენ კითხეთ, რა თადვილია ესეთი პატარა ასეკის ბავშვები? ერთია როგორც ვთქვი, მხოლოდ სკოლის მოსწავლე, ხო? და ჩვენი უფრო პატარები. ხო, სკოლის მოსწავლე. ხო, საინტერესოა, რა თქმა უნდა, მარტივია. აი ამას საკში მაგათ კონკურსებზე, მაგათ როვერ გაიმარჯოს, ამდენად არის სტრესული მათთვის. აი ძალიან სტრესული არის. საფრთხილოა, როგორც ვთქვი, კონკურსებში ზოგადად ბავშვების მონაწილეობა. აი როგორ ხდება თქვენ, როგორ? ესენი ჩვენთან 3 წლის ასაკიდან მოდიან. ნელა ეჩვევიან, რა თქმა უნდა, რეპერტუარს ვაკეთებთ, როგორც სოლოს, ისე ანსამბლურს. აქვთ თავიანთი გამორჩეული სიმღერები და სტრესული არ ამგონია, არაფრით არ იქნება, იმიტომ რომ კონცერტებში იღებენ ძალიან ხშირად მონაწილეობას. ნუ ახლა პანდემიის გამო ერთი წელი გაჩერებული ვიყავით, მაგრამ როგორც კი გამოცხადა უკვე, რომ შეიძლებოდა ინდივიდუალური მუშაობა ჩვენ დავიწყეთ და სწორედ მაშინ დაიწყო აი ამ ახალი რეპერტუარის კეთება და დაიბადა სიმღერა, რომელიც ახლა შეგესრულეს ჩვენმა პატარებმა. და ძნელი სულაც არ არის, იმიტომ რომ მე მთელი 40 წელი ამ საქმეს ვემსახურები. ესენი როგორც ჩემი შვილები, ჩემი შვილიშვილები, ესენი მართლა სანსაულები, ჩემი შვილიშვილია, ესენი 3 წლის ასაკიდან წარმოიდგინეთ, რომ ჩვენთან არიან, ჩვენთან იზრდებიან, ჩვენ როგორც დედა და მამა ესე ვართ მათთვის. ანუ ჩვენთან ყველაფერი შეიძლება, ჩვენ მათ
ვუსმენთ და სურვილებს ვუსრულებ და ესენი ჩვენ გვიგონებენ და ასეთი ყოჩაღები არიან. და ყოჩაღებიან ამბობთ ისეთი. კონცერტისდან რომ გამოდიან კულისებში კიდევ კიდე ნეტა გავიდეთ იცახიან ასე რომ სტრესი არანაირად არ არის. ჩვენ აქვს დიპლომები, ზოგს აწერიას მესამე ადგილი, ზოგს მეორე ადგილი, გვაქვს გრან-პრი. აი გრან-პრის შესახებ რომ გითხრათ და აი ეს მეორე მესამე ადგილი, ანუ ესენი ინდივიდუალურად იყო და მესამეს კვარტეტიც იყო. ხო რა, კვარტეტი ხო? ხო, ხო, კვარტეტია. აი ეს გრან-პრი რაში და აი ეს ინდივიდუალურად სანდმა კვარტეტი რა შეგვისრულეს. საერთოდ სტუდიას ქვია იმედი, მაგრამ ეს გამომდინარე იქიდან რომ ოთხივე სახელი შევარჩიეთ. პირველი ასო, პირველი ასო. აწიხელი სალომე მერე ანა მარია ნატალი და დია ება დია აი ეს შეიქმნა ას პარტეტი სანდი ყველაზე პატარა ასაკობრივი ჯგუფი აი ეს იტალიაშიაც ასე მითხეს ეს იყო ყველაზე პატარები და ყველაზე კარგები და ორხმაში მღერიან 5-6 წლის ბავშვები ეს არის დასაფასებელი ახმიანობა პოლიფონია მე როგორც ვიცი ბატონო ჯანო ბათუმზე გაქვთ სიმღერა ეს ანუ ახალი შექმნილია სიმღერა თუ არა არა ახალი ეს პირველად შექმნილია აი როგორც დღეს შესულდა პირველად ეს სიმღერა თქვენთან პრემიერა იყო სიმღერის, ასევე პრემიერა იქნება ამ სიმღერის ბათუმის საპატივსაცემოდ. მოდი მაშინ სიურპრიზი გავაკეთეთ ჩვენ. მომღეროთ ჩვენს ქალაქს და გამიხარდება ძალიან შეგიძლიათ აი მომზადდეთ. თუმცა ახლა ჩვენ და ბავშვებს და ჩვენ მოგისმენთ პედაგოგებს და შეგაფასებთ. მე ცოტა მოგვიანებით შევერთავე. კი ბატონ. თხოვოთ რა მუსიკა ჩაგვითოთ. ცლები მიდია თან მიაქცი არმის ფერები გული რა დიდი მშვიდია შენი ტრფობით და ფერები კოლხეთის ნაზო ასულო ქალაქოთ ბილო მზიან სიღრმით ვეგუმში ჩაფლო ედენის ბაღისია რო ტოლიე ცნები ნაზი დები ბათუმო ჩემო ბათუმო ბავშვობა აკუპრუნდები ხრება შენი სიმღერის დასხვა დალმები ნაბიცად ხდება უსიყვარულის ზვა აღშენია მული არ ცხრება შენი სიმღერის დასხვა დალმები ნაბიცად ხდება გეალეცება ზვა ბათუმო აჭარის ტრბილო დედაო ბათუმო ზღაპარო სიხვარულისა ბათუმო შენო ცნებების ქალაქო დალღები გეალესებას ხოა ბათუმო გეალესება დიდი მადლობა, მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ ქალაქს მიუძღვენით ესეთ ლამაზი სიმღერა, მადლობა მარაჩევრი ბავშვებისთვის და წარმატებებს გვისურვებთ. თუ შემდეგ კიდე ერთხელ ჩვენს გადაცემაში
გეკნებათ პრემიერა, უცებ დაგიქცევთ დროს. მადლობა თქვენ და ენაკი მაყურებელს თხოვთ რომ ძალიან მალე დაგიბრუნდებით ანონსით ჩვენს ეთერში და სალომეს რომაიძეს ერთად დაბრუნდებით. შაბათს 17 აპრილს საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზია წარმოგიდგენთ კრისტალბეთ ეროვნული ლიგის მეცხრე ტურის მატჩს 14 საათზე ქობულეთის შუქურა თელავის წინააღმდეგ პირდაპირ რეპორტაჟი ზესტაფონის დავით აბაშიძის სახელობის სტადიონიდან უკვე მაგეთ ქართულ ფეხბურთს ჩვენთან ერთად ეს ხალთისწყლის მარჯვენა მხარეს ქალაქ ბათუმიდან 85 კილომეტრის დაშორებით სოფელი ფაჩხა მდებარეობს. ხულოს მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი მჭიდრო დასახლებული სოფელი, სადაც 150 კომუნი ცხოვრობს. სოფელი ფაჩხა ძალიან ძველი ისტორიული სოფელია ხულოს მუნიციპალიტეტში. იგი ჯერ კიდევ ქრისტიანობის დროზე მოიხსენიებოდა სხვადასხვა წყაროებში. თემში სოფელი ფაჩხა გამოირჩევა წყლებით და სამკურნალო აბანოებით, რომელსაც ადგილობრივი მოსახლეობა სახსრების და კუჭის დაავადებისას იყენებს. სოფელი, სადაც აჭარაში ერთ-ერთი პირველი დაწყებითი სკოლა გაიხსნა. დურაღ მახარაძემ 1915 წელს თავის თანამოაზრე სადიყ ბოლქვაძესთან ერთად წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოებას და შევიდა ინიციატივით, რომ ჩვენ სოფელში ფაჩხაში გახსნილიყო პირველ დაწყებითი ქართული სკოლა და შენობა იდგა, აი აქ ორი ოთახი იყო. ეს თავშალმა იყო ჩემი ნახევარია. მაგრამ ასე გადაიფურავდა. ვიკიბრებ, სიო. ეიცანის ხალხის ხეობის ულამაზესი სოფელი ფაჩხა ნათია თავგირიძესთან ერთად შაბათს 22 საათს გადაცემა ერთი დღე სოფელში. დაიწყო მე-13 სეზონი და ვიმყოფებით ქედაში, სოფელი ვაიო. ერთი ადამიანის თუ კი ოდესმე ყოფილა მაღალმთიან აჭარაში და განსაკუთრებით ქედაში არ არსებობს როარ კონდეს გასაჯული კერძი მალახტო. ესე გამოიყურება ტრადიციული აჭარული მალახტო. ხოსუნელი ახალი დროით. შაბათს 20 საათსა და 30 წუთზე. ეს ჩემი სტუმარია. მარინა ბეჟანიძე, გინეკოლოგ-რეპროდუქტოლოგი. საოცრებები ხდება ამ სფეროში. ნამდვილად. რატო გადაწყვიტე ამ პროფესიის შერჩევა და კონკრეტულად რეპროდუქტოლოგია? შედარებით ახალი მიმართულება, ახალგაზრდა. და კონკრეტულად უფრო საქართველოში შევამჩნიერო ბევრ პაციენტებს, ბევრ ჩვეულებრივ ხალხს არ აქვს ინფორმაცია, რას წარმოადგენს ინვიტრო. მოდი განმარტოთ რა არის. როცა პაციენტებს აქვს ეს პრობლემა, დიაგნოზი, ნაყოფობა და არანაირად არ ხდება ორსულობის მიღება, უნდა მიმართოთ ინვიტროს. მთავარი პრობლემა რა არის ცნობიერების თვალსაზრისით? ეს არის ფინანსური საკითხი. პირველ და უპირველეს რიგში. დიახ, იმიტომ რომ საქართველოში სამწუხაროდ ჯერჯერობით სახელმწიფო ვერ ეხმარება ჩვენს მოქალაქეებს ამ საკითხში, დითანხებზეა საუბარი. უშვილობა არ ფინანსდება, როგორც არ არის პრობლემა. არანაირი გამოკვლევებიც არ არის.
მოკლედ დაუბრუნდით, ნახეთ, ცოტა ხანგრძლივი რეკლამა იყო, მაგრამ არ აუშავს ბევრი ანონსი. ნახეთ, კიდე ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, დღეს 18 საათზე საზოგადო მაუწყებლის საჭარის ტელევიზიის ეთერში ფეხბურთის დროა ბათუმის დინამო უფოსად გორში, სტუმრად ეთამაშება გორის დილას. მოკლედ ეს ანონსი, ეხა კი ისევ სასიამოვნო სიახლევით დაბრუნდით, კიდე ერთი კონკურსის გამარჯვებული და კიდე ერთი არაჩვეულებრივი პატარა ნიჭიერი გოგონა პედაგოგთან ერთად ნატალია ორაგველიძე და ელენე დარჩია. დილამ შვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოკლედ დღეს მეორე, მესამე და მეოთხე სტუმარი თქვენ, ანუ სუ მუსიკალურია და იშვიათად ესეთი გადაცემა და თან ყველა კონკურსის გამარჯვებულები, ყველა ლაურეატები და მოკლედ დღეს ნაყოფიერი და კარგი გადაცემა. ეხა ქაოტა ნატალია, თქვენგან დავიწყოთ საუბარი. რა კონკურსზე მიიღო ელენე მონაწილეობა, რომელიც შემდეგ რამოდენიმე წუთში შეგვისრულებს ნაწარმოებს, მანამდე გვითხარით სად იყავით? დიპლომები და სიგელები რომ ბევრია, ამას მაგიდაზე არსებული დიპლომებიც მოწმობს, მაგრამ გვითხარით მაინც რომ ვიცოდეთ რა ხდება. დიახ, უპირველეს ყოვლისა უღმესი მადლობა მოწმობისთვის და მივესალმები ჩვენს ერთგულ ტელემაყურებელს. ვუსურვებ უპირველეს ყოვლისა ჯანმრთელობას და გამძლეობას, რათა ერთად დავამარცხოთ ჩვენი მდგომარეობა. კი, ჯანმრთელობა და გამძლეობა უკვე ერთად არის. კი, რახანია. რა შეეხება ელენე დარჩიას, მე დღეს დირექტორის ამპლუაში ვარ და არა პედაგოგის და ძალიან დიდი გულშემატკივარი, რა თქმა უნდა, ვინაიდან უზომოდ ვარ ნიჭიერებაზე შეყვარებული და ვიცავ ჩემი ყველა ნიჭიერი მოსწავლის, ჩემი სკოლის მოსწავლის ინტერესებს, რა თქმა უნდა, და მათი პედაგოგების. ეს პატარა ფერია დავიწყოთ იქიდან, რომ ძალიან იღბლიანი გოგონა გახლავთ. რომ ვიცხარით რატომ? 10 წლის არის და უკვე ნახეთ, აი 7 წლის. ეს ყველა ელენეს დიპლომია. ეს არის პერსონალურად ელენეს მიღწევები, აი 4 წლის განმავლობაში არაჩვეულებრივ თიკა მასწავლებელთან ერთად, რომლის თვალწინ გაიზარდა. აჰა. ჩამოყალიბდა და შედგა როგორც მუსიკოსი. ელენეს იმდენი დიპლომი აქვს, მე მგონი თვითონაც უკვე კარგად ჩამოყალიბებული პიანისტია. გითხარი, აბა ელენე, აი ეს ტიტული დიპლომის ალბათ ისტორია გახსოვს სადაიღე, მაგრამ ყველაზე მეტად რომელი გიამაყება და ყველაზე მეტად რომელი გიხარია ამ დიპლომებს შორის, სადაღებული დიპლომია შენთვის? ყველაზე მეტად ხარია ახლანდელი აღებული დიპლომი. გითხარი აბა რომ სად იყო ეს? ეს გერმანიაში გავაგზავნეთ ვიდეო ჩანაწერები და ავიღე კლასიკის კლასიკაში ავიღე პირველი ადგილი. თანამედროვე ნაწარმოებში პირველი ადგილი, რომანტიკაში ავიღე მესამე და ბაროკოს იმაში ბაროკოში ერთ კონკურსზე 4 პრიზი. და 4 სხვადასხვა მიმართულებაა კატეგორია, დიახ, კატეგორია 9-11 წელი და ჩვენი 10 წლის ელენე დარჩია წარმოადგენდა საქართველოს 40 ქვეყანაში და 130 რა შეასრულა ელენე, რა შეასრულე, რომელი ნაწარმოები შეასრულე ყველაზე მეტად, რომელი ნაწარმოებზე ანუ რომელი ნაწარმოებს ხონდა ყველაზე მეტად გამოხმაურება? ხე მივხვდით იმისა რომ იქ არიყავი და ონლაინში იყო, ალბათ შეფასებები გესმოდა ან გითხრეს როგორ შეგაფასეს? ანუ კანონათა თქვენ რო გითხათ, ან ხო რა იყო წარდგენილი? ძალიან ეფექტური უცხო ორიგინალური ნაწარმოები, რომლითაც ნამდვილად გამორჩეული იყო ელენე ამ კონკურსზე. გახლავთ მაინც კლასიკის კატეგორიაში ეს გახლავდი, ახ რასაც დღეს შეუსრულებ ჩვენ ტელემაყურებელს, ალბერტ პიაჩონკას ტარანტელა. ტარანტელა რაც მისთვის ძალიან მახლობელია და ეფექტური, ვინაიდან არაჩვეულებრივი თიტუკები აქვს ეს კლავიატურაზე მორბენალიტები. მაგაზე უნდა მეკითხა, ხო. 10 წლის არის, მიხედავთ, ანუ 10 წლის ბავშვი ხე ჩამოყალიბებული მუსიკაში. ზოგადად რა საკში უყალიბდება ბაუშს, რასაკში უყალიბდება აი თითის მოძრაობები, იმიტომ პიანის სხვანაირი სხვა სავარჯიშო. 7 წელი, 7 წელი არის იდეალური. თუ ხე ბაუში ერთჩის ბაუშებიდან ინსტრუმენტს ჩქარობს, ხო, აი თქვა 4 წელი, 5 წელი ბაუშები რომ ესწრაფიან კლავიატურაზე ბგერების აღღერებას და უკვე არის ცოტა ბაუშის ხელით ცოტა დიდი უკვე არის რაღაც სიგძე თითების შესაბამისი, მაშინ უკვე ხანდახან ვერევით ხოლმე დროზე ადრე, მაგრამ ეს 6-7 წელი არის ნორმალური. თუმცა კითხე რომ ეს ასე კონკურსზე გამარჯვებული იყო და თქვენს მინდა გითხოთ, რამდენად არის მაგათ სტრესული ბავშვებისთვის
კონკურსი, ბევრი კონკურსი და იმ კონკურსებში მონაწილეობა ხელვა იმისთვის, რომ გაიმარჯოს. მაინც ასაკი ისეთი აქვთ, რომ ყოველთვის ახასე ძალიან სენსიტიურები არიან, გრძნობელობა ძალიან დიდია. როგორ ალახინებთ ამ ნერვიულობას და ასე შემდეგ? ცით ყველაფერი ალბათ მოდის გამოცდილებიდან და ბავშვის ფსიქოლოგიური მდგომარეობიდან, თვითონ და დამოკიდებულებიდან. არის ბავშვები, რომელთათვისაც დღესასწაულია სცენაზე გამოსვლა. აი ძალიან არტისტულები არიან, თავისუფლები არიან დაბადებიდან. და არის ბავშვები ჩაკეტელები არიან, რა თქმა უნდა, ძალიან და აი პედაგოგს აქ ამდროსავად მნიშვნელობა. პედაგოგს კი გადამწყვეტი მნიშვნელობა ოჯახურ გარემოსაც, მშობლების თანადგომას, ბავშვის მოტივაციას და იცით, ასეთ ბავშვებს ისაც ხედავთ, რომ ნიჭიერები არიან, მაგრამ შიში აქვთ გარკვეული სცენის, ვიწყებთ საშინაო მუსიცირებით, აი საკლასო კლასის კონცერტებით, ერთმანეთის მეგობრების კონცერტებით, შინაურ ატმოსფეროში თანდათან ვაძლევთ მოტივაციას. ელენე გითხარი აბა? ელენე თამამ მოსწავლეთ არ იცხს მიეკითხება გოგონა. თამამი თამამი და ზოგადად შენი საყვარელი ნაწარმოები პიანინო და ზოგადად ფორტეპიანოსთან ურთიერთობა ხო არ არის რაღაცა ისეთი ხო მიკროფონი აიღო და იმღერო. ამას ძალიან ბევრი შრომა ჭირდება, მეცადინება ჭირდება. ხო, ელენე რამდენი დრო ჭირდება დღესდღეობაში პიანინოსთან ურთიერთობა სხვა გაკვეთილებს თუ აწევ და ასე შეგამოწედა მე და ცეკა მასალებელი ბავშვები და მეგობრები ვართ და აი ყველაფერს ვუზიარებთ ერთმანეთს. მითხარი აბა რამდენი დრო ჭირდება? ყოველდღიურად იმისთვის რომ პიანინოსთან დაჭდე იმეცადინო, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან შრომატევადია. ნიჭერი კი ხარ, მაგრამ მეცადინება ალბათ საჭირო არის, ხო? კი. რამდენი ხანი ვარჯიშობ დღის განმავლობაში? ანუ პიანინოს რამდენ დროს უთმობ? ყველაზე 2 საათი. 2 საათი? ნუ 2 საათი რა ცოტა. აბა ხო, ნუ ამაგაც. მაგრამ არის, ხო, მაგათი მეგობარი ვყავს ლადო. ხანახან არის. ლადო, ხაბატონი ნატან ეს ეცადინება ლადო ყატაშვილი. ახლა 8 საათი ჩემ მთელი ბავშვები ერთად გავიზარდეთ. 8 საათი პიანინოსთან იჭდა და მეცადინეობდა. კი, არა, ჩავლებები ვიჭირდა. ასე რომ შენ კონკრეტულად გაიზდები კიდე 2 მე 4 საათი მე. ისეთ ასაკში რო ჯერ კიდევ არ არის ჩამოყალიბებული, აი ეს თამაშთან სიამონებას გვრის, რა თქმა უნდა, ინსტრუმენტის გარეშეც, მუსიკის გარეშე ზოგადად ბავშვი ცოდოა ნამდვილად დაიჩაგრება, მაგრამ გახდება თუ რა მუსიკოსი ჯერ არ გადაუწყვეტია, იმიტომ რომ სკოლაში ლიდერია, ძალიან კარგად სწავლობს კლასში, 10 სანი გახლავს, საერთოდ აქტიური ბავშვია, ყველაფერი აინტერესებს. სკოლაში არ გისმის ეს, ანუ სკოლაში სხვა კიდე გარდა ამისა, რამეთი ხარ გადაცევლი, ანუ კრავა მღერი, თუ ყველაფერი ფორტეპიანოზე ხარ გადართული? ხო, ფორტეპიანო. ფორტეპიანო და სკოლა ჯერჯერობით კი, ეს ორი მიმართულება. თუ ახალგაზრდა ნატალია რამე დაგეგმილი კიდე, მიგვარ იმის არა, შეზღუდულები ვართ პანდემიის გამო, თუ აი რაღაცა ისეთი კონკურსები ონლაინ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი. დაიხვალაც უკვე, აი მომავლის სკოლები ჩამოდიან ჩვენთან, ჩვენი ორგანიზაცია მუსიკალური რესპუბლიკური კონკურს ფესტივალი და აი ამ კონკურსის შეურის წინაშე პირველად წარდგება ელენე დარჩია, ხვალდა იმედია გვასახელებს ბევრ სხვა მუსიკალურ ელენე მოკეთ, მზად არის ხა შენი ფორტეპიანო? და ჯიჯი, აი ამ არაჩვეულებრივ გერმანულ კონკურს აქვს გაგრძელება, მიწვევა გერმანიაში და იცით, არ შე თვითონ იტყვი შენს ბიოგრაფიაზე. მედი აბა შენ გითხარი და დაგვეჩაგეთ ცოტა იგი ლაპარაკი. ანტორ ანტალის საერთაშორისო კონკურსი პირველი ადგილი 7 წლის პირველი კლასის ბოლოს, ალბათ 20 წლის შემდეგ ხმაგინდა და რაღაც. ჩვენ განაწილებული ყავს განადავნა თქვათ. შემდეგ ვალერიან შუკაშვილის სენაკის ფესტივალზე ვალერიანის რჩეული გახდა და იავნანას ფონდის სტიპენდიანტი გახლავთ, ყოველთვიურად უხდიდა თანხას და ეს თანხები შეაგროვა გოგონამ და აი ამ სწორედ გერმანულ კონკურსში მიიღო მონაწილეობა და მისას, აი მისა და თვითონ ისაუბრებს ალბათ შორდა ციცამატის კონკურსთან დაკავშირებით. მისას საზაფხულო კონკურსი იყო. მისა არის მუსიკის საერთაშორისო საზაფხულო აკადემია და მიიღეთ მონაწილეობა და ავიღე პირველი ადგილი. და იყო სპეციალური პრიზი ორკესტრთან ერთად შესრულება და შემდეგ უკვე ზამთარში უნდა შემესრულებინა ორკესტრთან ერთად და იქ დაუკარი სამ სხვადასხვა დირიჟორთან ერთად. ოჩი, ხან შენ უკვე ორკესტრთანაც სულ აი ისე ამსაურებენ მუსიკოსები რომ ეს ფუფუნება ხო და კონსერვატორიიდან პირველად დაუკარი ბათუმში აქა ესპანელ დირიჟორთან ერთად, ხულიო დომინგოსთან ერთად. მერე დაუკარი თბილისში ქართველ დირიჟორთან, სოსო ჯუღაშვილთან ერთად და ბოლოს დაუკარი ქუთაისში იტალიელ დირიჟორთან ალესანდრო არნოლდოსთან. ახალგაზრდულ სიმფონიურ ორკესტრთან ერთად. ეხლა რა უნდა დაგვიკრა, გვითხარით და ეხლა უნდა დაგიკრათ ალბერტ პიცონკას ტარანტელო. მოდი, აბა,
გისმენთ გული გულის ყურით ანდრეს პიჩონკას, ხო, სწორად ვამბობ. მადლობა ვის, ფინატი ლორთკი ბაიძეს, ხო, შენს გამზელ პედაგოგს. მესი ხელი ხო გაკონცხა. მადლობა ქალბატონი ნატალია და ელენე, შენ განსაკუთრებულად დიდი მადლობა, რომ ჩვენ ქალაქში ესეთი ტალანტი მე დაწუნებულა ძალიან ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევ შენ, იმიტომ რომ კოჭებში არ ხელებში გეტყობა ეს ყველაფერი. მადლობა ქალბატონ ნატალია, მადლობა ელენეს და კიდე ერთი წარმატებული და ნიჭიერი პიანისტი უნდა შემოგვერთეს სალომე სურმანიძე. დილამშვიდობისა სალომე. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. არაჩვეულებრივი ჰანგები გქონდათ სტუდიაში და მე რა თქმა უნდა გარეთ ვარ, მე რა თქმა უნდა ქალაქში ვარ, საინტერესო აქტუალურ თემებს ვადევნებ თვალყურს და ამჯერად ცენტრალური პარკით დავინტერესდით ისევ და ისევ, იმიტომ რომ რთულია ჩაიარო და ყურადღება არ მიაქციო აქ მომხდარ აქტივობებს. ესე იგი, ალბათ ბევრს გინახავთ ნიჩბოსნები აქ, რომლებიც ვარჯიშობენ თითქმის ყოველ დღე, კვირაში რამდენჯერმე. დეტალებზე ვისაუბრეთ. აჭარის ნიჩბოსანთა ფედერაციის პრეზიდენტი ბატონ რეზო ეზიეშვილია დილისტალღის პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობისა ბატონ რეზო. ბავშვები გადიან წყალში აქტიურად და მოდით დავიწყოთ მოკლედ ამ სპორტის სახეობის შესახებ. პირველ რიგში მითხარით, რა ქვია კანოეა სწორი თუ როგორ უნდა რაქვია? ნიშნავს, რომ უსვამენ ორივე მხარეს და კანოე არის, ალი მხარეთ რომ უსვამენ. ესე იგი ბაიდარი ქართულად სწორია, ხო? ბაიდარი და კანოე არის. და კანოე, რომელიც წყალზე დგას. ერთი შეხედვით ურთულესია ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან ვიწროა ეს ნავი, ანუ კანოე, და ბავშვები საკმაოდ მცირე ასაკიდან ეუფლებიან ამ სპორტის სახეობას. რა ასაკიდან ღებულობთ და რას აქვს მნიშვნელობა, რომ ანუ რა უნდა იცოდეს იმისათვის, რომ ბაიდარზე კანოეზე დადგეს? ბავშვებს 9 წლის ასაკიდან და ყველაზე მთავარია თუ ცურვა არის, ის ჩვენ ბავშვებს ვერ ღებულობ. თუ პირველი ეგ არის ცურვა, აუცილებლობა, დანარჩენს უკვე თვით ადგილზე ვასწავლეთ ყველაფერს ჩვენ თვითონ. აუცილებელია, რომ ვიცოდეთ ცურვა. რა თქმა უნდა, ყველა მიცის ცურვა. ძირითადად დაინტერესება ვისგან მოდის? ანუ ბავშვები დაინტერესებული არიან ამ სპორტის სახეობით? საერთოდ ბავშვები ძალიან ბევრი არიან დაინტერესებული, მაგრამ უმეტესობა არის ჩამოსული ბავშვები, ეს რუსებია, უზბეკებია, უკრაინელები და ჩვენი როგორც ქართველები
მოვისლაბეთ მამაში და ბერშინია და გავსივდეთ და რაღაც ესეთ რაღაცები. აი პირიქით აჯანსაღებს ხო? გავარჯიშებული ასეც არც გრიპი დამარტია, არც ვირუსი დამარტია და არავინ არაფერს არავინ პირიქით გაკაშებული ორგანოს არავის და ცოტკოლაში გამი არ დაიმა. ზალიანო, ძირითადად ტბებზე გადიხართ, ანუ ტბა არის საჭირო თუ ზღვაშიც ვარჯიშობ და სხვაგან, ანუ რა სახის წყალია საჭირო? ზღვაში ვარჯიში ჩვენთვის არ შეიძლება, იმიტომ დიდი ტალღები არის და არ უნდა იყოს დინება. უნდა იყოს თითქმის გაჩერებული წყალი. დინარეში? დინარეში სადაც დინება არ არის, მაგალითად არის კაპარჩინა, მალთაყვა, ფოჩი არის დინება არ არის და არაჩვეულებრივი ადგილი არის. აქვს რუსთავს არაჩვეულებრივი. არის რეგიონ მაგათ რიონზე ვარჯიში არ შეიძლება, რა დინება არის. ძალიან კარგი. ბატონო რეზო, ესე იგი, მე ვიცი რომ არაერთი შეჯიბრება ტარდება და ახლაც მიმდინარეობს საქართველოს მასშტაბის შეჯიბრება და ჩვენები არიან წასულები, ხო? რამდენი გუნდი გყავთ, რა ასაკობრივი ზღარია და ვინ მონაწილეობს ამ შეჯიბრებაში? ესე იგი, საქართველოში არის 7 ქალაქი, რომელიც ღებულობს საქართველოს თასზე და საქართველოს ჩემპიონატებს მონაწილეობას. და ოკეჩენი გუნდი არის ასული, მხოლოდ და მხოლოდ სამი სპორტსმენი, იმიტომ რომ დიდები არიან მაგან, იმიტომ რომ საქართველოს თასზე დიდი ბავშვები წლოვანებით მონაწილეობას ღებულობენ და ნუ ნახოთ მეორე გასვლა არის ჩვენი საქართველოს თასზე და ნახოთ წინაპერი წლებში კარგი მეორე მესამე ადგილი გქონდა და ეხლა ძალიან კარგი პირველი გასვლა ასე დიდ პირველობაზე და წარმატებები ვუსურვებ ჩვენს ბათუმელ მონაწილეებს რომლებიც საქართველოს მასშტაბით ღებულობენ მონაწილეობას ამ ტურნირში რამდენად ხშირად ტარდება წელს გვაქვს მაგალითად რვა ღონისძიება მთელი წლის განმავლობაში და ეგ ამის შემდეგ ისევ ფოთი არის ოლიმპიური ჩემპიონი კრატაქსევკის სახელობის საერთაშორისო ღონისძიება არის. შემდეგ ქუთაისში არის საქართველოს პირველობა, რუსთავში არის ღია პირველობა. მცხეთაში არის და ბათუმში არის ყველაზე დიდი საერთაშორისო ღონისძიება. ბატონო რეზო, მოდით ბოლოს გითხარით, ბოლოს შეკითხვას დაგისვამთ. ამით აქვს თუ არა მნიშვნელობა? ეხა მოღრუბლული ამინდია, ოდნავ ქარიც ქრის და არის თუ არა კომფორტული სპორტსმენებისთვის ასეთ ამინდში ტბაზე ცურვა? მნიშვნელობისთვის საერთოდ ქარი, ესეთი რაღაცა არაფერს არ წარმოადგენს, იმიტომ რომ თოვლია, წვიმა, შეჯიბრების დროს რო იყოს ამინდი, ესე არ უნდა მივიღოთ მონაწილეობა? ჩვენთვის არა აქვს ამას სასა. ძალიან კარგი. ეხა პროდიუსერი ყურში მეუბნება რომ უნდა ჩავიდე წყალში, მაგრამ არ ვიცი ბატონო რეზო, რამდენად რთულია დამწყებისთვის, იმიტომ რომ მე ხა ნავში სხვადასხვა ზომის ნავში ჩამჯდარ ვარ, მაგრამ კანოეზე და ხო, ჩვენთან არის აგე ნავი, ჩვენა ნავი არის კაიაკი ქვია. რომელიც დამწყები ბავშვებს ვაჟენ ამ ნავში, ის ნავი საერთოდ არ ბრუნდება. თუ კი არ მოიდომებ და არ გადახტები წყლი ნავიდან, თორე ნავი არ ბრუნდება. მე ამ შემთხვევაში თავს შევიკავებ, იმიტომ რომ გადაყირავება გადავარდნა და წყალში ჩავარდნა იგულისხმა ბატონმა რეზომ, დღეს შევიკავებ თავს და კვირდებით რომ მომდევნო ეტაპზე უკვე გამარჯვებულებს რომ აუცილებლად ჩავწვათ ნავს. ძალიან დიდი მადლობა. ჯიჯი პატა მადლობა სალამი თქვენს მომხრე ხართ რა ჩავიდე მე მომხრე ორი ხვით გადასული ხარ შემდეგ ტურში და შეგიძლია ფათაშო ძალიან ლამაზი სანახაობა რამოდენიმე დღეა რაც პარკში მიწევს გავა და ძალიან ისეთი კარგი სანახაობა ხდება ესაც ვარჯიშობენ და მე მგონი კარგი იქნება ბევრი ადამიანი თუ მოვა კი ტკბებით და მადლობა შენავ შესაძლებლობა ძალიან კარგი მე ხვალამდე გემშვიდობებით სასიამოვნო დღეს გისურვებთ მოღრუბლული ამინდია მაგრამ ხვალ გამოიდარებ შესანიშნავ ამის კვირდებით ხვალ ნახვამდის. ნახვამდის. ჩვენც ვემშვიდობებით უკვე მაყურებელს ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ამ საათნახევრის განმავლობაში ჩვენთან ერთად იყავით. კი ბატონო. და ასე შევახსოვოთ მაყურებელს დღეს 18 საათზე ფეხბურთია ჩვენ სარხზე. გორის დილა ბათუმის დინამო, ასე რომ უგულშემატკივრებთ ქართულ ფეხბურთს. ჩვენ კი მე შემდეგ შაბათამდე გემშვიდობებით პატაკი ხვალამდე. კარგად იყავით. ხო და აუცილებლად მოგხსენებით ის ამბავს. აუცილებლად არ გამოგჩეს და ყველა გადაცემაში აწი სანამ ადამიანი კარგად არ გახდება, აუცილებლად გამოვაცხადებთ ძალიან ბევრი ადამიანი იბძვის იმისთვის და ბრძოლობს რომ ადამიანი იყოს კარგად. ეხლა მაყურებელი ხედავს ეკრანზე ტელეფონის ნომერს და საქართველოს TBC ბანკის, საქართველოს ბანკის და კიდე რომელია საბერძნეთის ბანკის ანგარის და ასევე შეგვიძლია ბაბილანის ჯეროსელის და მაგთის აბონენტება 09 01 70 5 9
რვა ამ ტელეფონის ზომაზე დარეკოთ და ეს ტიტულარი ეკრანზე გაჩერებული შეგიძლიათ ბოლბოლ ფოტო გადავიღოთ ახლა რომ თუ ვერ ასწრებთ და სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი პოსტი დებს ამასთან დაკავშირებით და დამიანეს ჩვენ დავპირდით წინა გადაცემაში რა ის აუცილებლად კარგად იქნება და ამაში ჩვენ წვლილს მთელი ბათუმი მთელი საქართველო აუცილებლად შევიტანთ და ეს ღიმილიანი კარგი ბიჭი აუცილებლად ჩვენთან დაბრუნდება ჩვენს ქვეყანაში სადაც ახლა არის სამკურნალოდ სრულიად ჯამთელი ასე რომ კარგად იქნება ჩვენ კი ყოველდღე გამშვიდობები და დიდი შანსი მივიღებთ და 2 საათზე კიდე ქობროთი შუქურას თამაშის ყოფილა ბოდიში ქობულეთ დღეს დაატვირთული დღე გვაქვს ხო არ ვიცოდი მაპატიეთ ასე რომ დღეს ორი ფეხი მოკლედ სპორტული და მუსიკალური დღე გამოგვივიდა დღეს საზოგადო მომწვევების საჭარის ტელევიზია ასე რომ 2 საათიდან ჩაუჯექით ფეხურს და ყვალ კიდე მარიას და ანას და პატას წარმატებებს უსურებ გადმოგეცი ესტაფეტა და გააგზავნე ყვალ გეულები მოკლედ დილის 7 საათზე კარგად იყავით მადლობა რომ გვიყურეთ Es curso